აღმარძე გავჩერდი. აი, უცებ ჩამიქურა ნივა. გავიხედ, გამოვიხედე, უი, დავდით იმა. ცოტა გადაცემაში არ იყო. ნახე ლექსებსაც წერენ. კული აჭრა. აკნა. ციტაში არ იყო და თქვენ არ იცით ერთი კვირა, როდესაც ვერ დაწერა, აზე ხარტებმა. მოგეკეთებოდი, გაიეთყვით ეხა რაღაცას, აი კიდე მოიფიქრე, ამაზეც დაწერე. თუ დაზე სიამოვნებით. არა, ორივეზე. ორივეზე დავწერ, მაცადე ჯერ ქრონომეტრაჟი გავწერ. გამარჯობა ყველას, მოგესა, ერთი გადაცემა გამოტოვე, მაგრამ უყურე და ძალიან კაი გამოვიდა. მადლობა ყველას, ვინც გიყურებთ და ვისაც მოგწონთ შეგიძლიათ და წერთ. კარგ კომენტარებს და ასე შემდეგ. ბილი ბერკის ირლანდიური პაპში ვართ, კოსტავა 77-ში. მაცადე, 77. ხო, და 70. მამაშვილი სანაძეები. გია სანაძე, დუდა სანაძე. საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი და თქვენ არ დაიჯერეთ არა, მე და გია ძალიან ბევრი თამაში გვაქვს ერთად ნათამაში. აი, მაგას გავიხსენებთ ერთი რა ბიჭი. რო დამინახა დღეს ამ ვერ მოცილდი ამ შიკაგოს და ჯორდანსო და ეგრეა რა თქმა უნდა. და დამოუკიდებელი პირველი საქართველოს ნაკრების წევრი. რა მაგარია. კაცი სნაიპერი. კაპიტანიც იყო. აბა და აქ იქნება კითხვა რომელი უფრო მაგრა ეს რა სულაპარაკობენ და მინდა რომ შევაჯიბრო ერთ გამიკვირდება რო არ ყოფილი. ო არა, იმიტომ რომ მართლა ყველა ან შენ დაწერდი და ჩააგდები. დუდას კითხავ რა პრობლემაა. დუდა შეგვიძლია განახოთ ფეიზე შევიდეთ და გია დუდა ძალიან დიდი მადლობა. ეს მამაშვილის სულობა ერთად ძალიან მაგარია, მართლა ძალიან კაი ამბავია და არც კი ვიცი იცი დავიწყოთ. მე მგონი დავიწყოთ გადაცემაში ერთხელ შენ მე მგონი დავიწყოთ ძველი ამბებით, გია, ჩვენი ამბებით. ბატონო. ნაკრები, როცა ჩამოყალიბდა ეგ პერიოდი, ეხლა დუდა მიცის ყველაფერი თავისთავად ცხადია, მაგრამ რამდენ სირთულესთან იყო დაკავშირებული ვარჯიშის პრობლემა, ცივი წყალი ლენის დარბაზში. ცივი წყალი ბანაობდიო. ვა, კითხე აგერა. ჯერა. აი დაასადე. ცივი წყალი მეც მომიწია და ამ დროს კიდე წარმომიდგენია. არა, საშინელება წავიდოდით სათამაშო და უკან ვეღარ ბრუნდებოდით, ფული არ ქონდა, უკან წამოსასწრელი და რა ვიცი. ძალიან დიდი პრობლემები იყო რა. ხო, მაგრამ აი ხარისხი რა არის ეს ძველიდან გამოყოლილი ხარისხი იყო შერჩენილი და ესე მდურად მიდიოდა. როგორც სხვა სახეობებში. არ ქონდა პირობები არ იყო სავარჯიშო წარმოიდგინე ახლა ფეხბურთი ითამაშება სიცივეში გარეთ და კალადბურთი და რაღაც ბურთი ხელია და ხელი თუ გაცივებული გაქვს ბურთი თუ არ ჩააგდე ფეხბურთს ხო არ ითამაშე. ხელთათმანებით რამდენჯერ მივახია გახურება ბიჭო რა საბა. ისე ხელთათმანებს გამახსენდა. ვითამა ვივარჯიშია ხელთათმანები. უბრალოდ გვერბინა და რაღაცა. ხელთათმანებს გამახსენდა. იყო ხო შანსი რომ ეკარე ყოფილიყავი მამისთან გამომდინარე. კი, თავიდან ფეხბურთზე შევედი მამაჩემ. მეკარე. სვენი იყო დედა თამაშობდა კალათბურთს და მამა. ფეხბურთის მეკარე. მეკარე იყო და თამამ პერსპექტიული, მაგრამ მე გადაიყოლა იქ. და თავიდან ფეხბურთში ჩუმად შევედი სექციაზე ხონში ფეხბურთის. და რო გაიგო დედაჩემა წუთას მეორე დღესვე დარეკა ექსპორტ სკოლაში იქნება მიხვიდეთ და წამოიყვანოთ. ისე რა კაი მიზეზი იყო რომ ტალახიო არა? ხო, არა. ნუ მე გარეცხვარული რა სმერჩი მე ვიქნები და არაო რაც მამაშენის ტალახი მაქვს. არის მაშინ ისინი ხო არ იყო სტადიონებზე ან სისუფთავი ან იქვე გირეცხავდნენ თუ რა ყველაფერი მოქონდათ სახში და ტალახ ჩავარდებოდა. გორის დილაში დიდი ხანი იყო? კი, გორის დილაში რა სწავლობდა? იქ გორის დილაში რო ჩააბარეს ინსტიტუტში, იქა 3-4 წელი რამდენი ხანი იყო სწავლა, 4 ალბათ, ხო? სუიქ იყო რა გორის დილა და დილა სახელიც მე როგორც მიყვებოდა მაგათი დარქმეულია მაგველია თაობის თაობის იცი რა გამახსენდა მე გამახსენდა უცებ აი ჩვენ ვიყავით მექანიკა მანქანაში კი მარია ჟიჟიკოვა ხო გახსოვს კი რო არ მაქვს მარია რა გამოცდებზე ეგ დადიოდა და ერთხელ ქონდა თამაში და ვაგებდით მაგრა და ლეიკერსთან არა ნაკლებთან მე პაულასთან ვაგებდით ამა გააკეთა ერთ თამაში მეც ვიყავი ის თამაშობდი თამაში 63 ქულა შენ რამდენი გაგვადადები მაშინ ფაკულტეტების პირველობაზე ვინც კი კალათბურთს თამაშობდა ბევრი კი ყველა იყო ყველას გპ-ში სწავლობდა ყველა კალათბურთელი დუბლებიდან იმდა და სამშენებლოს ყავდა სამშენებლოს ვეთამაშებოდით კაკრას ჩვენ მამუკამბაშზე იყო ჩვენთან რეზო შავლოხოვი გია ამერიძე
და ვაგებდით, მაგრამ და მოიყვანეს რექტორი და ფოტოაპარატები და ისინი და მე ამათ მე მოუგეთ შენ. ესეთი ამბები და ხალხი სავსე, ანგარიშები 103-ით 100 რაღაც ძალიან მაგარი თემა თან უნივერსიტეტების ესეთი მოწამული ვინმე გინახავს კალათბურთით მე გეუბნები არაპროფესიონალს არ დაგასწრეს. არა, ახლა ეს უდარბაში იყო. მაგარი მოწამულია. არა, მე ხაც თვიმაშვები და ამიყოლია ახლა თამაშობს და ჯერ არ დაუნებებია ამას და ღონღაძეს. მე არ დავარევს. ეხლა მე არ გავაჟღერებ ვიცი როგორ ახლა? ეხლა არ გავაჟღერებ იმას შედასკვილი 80 წლამდე ვაპირებო. რატო რა იყო მე სანამ არ მოგტები ვიქლები რა იყო. ერთმა დაგიფაროს გაჩერდი. რატო ყველა მოგდებით დოდა რა ხო გითხარ წინაზე კიდე სტუმარმა ამიკლო რა ახსენა ის რაც არ მევასება. ეხლა მითხარი, ეხლა ეს ძალიან კრიტიკული იქნება, დარწმუნებული ვარ. რა და თან ნერვიულობს ვიცი რომ გაყავდათ ხანდახან დარბაზი და ასე. ურთიერთობა თქვენი როგორი არის, ვიცი ეხლა მაგასურია პირველ რიგში და მამაშვილობა ერთად რა თქმა უნდა, მაგრამ მე ურთიერთობა როგორია თქვენი? ხო, უფრო თავიდან უფრო იყო ისე კრიტიკული რა, თავიდან ბავშვობის თემაში რა თქმა უნდა ეხა თავისთავად. ნუ ეხა უფრო არა, ეხა უფრო ლაპარაკი შემოვიფარგლებით რა. თქმა უნდა ეხა გაცხობდით, ხო, მანამდე მეჩხუბებოდა ეხა ხო, არა, ეხა ხო. იცი რა მაინტერესებს? ეს ხო და ეხა უფრო ის არის რა. ეს გენეტიკურია თან? ხო, არ ვიცი რა. არა, ხო ეგ არის ეხლა. ერთ-ერთი თქო ვერ ვიტყვი ეხლა. არა, გენეტიკაც უნდა გიწყობდეს და მართლა ვარჯიშიც ეხა თავარი ეხა. ვარჯიში ბავშვობიდან ბურთი გიჭირავს და გასწავლის ესე ხელი, ისე ხელი, ასე ხელი. ეხა ახლა ყველაფერი დაწერილი აქვს ისა არ უნდა გააკეთო ჩვენ დროს არ იყო ამ ხელა წვნელობის ის რაღაცეები და სისტემა და რაღაცა და თამაშობდი უფრო თავი იმათ ახლა. იმპროვიზაცია. ამას მაგაზე გვაქვს ისა რომ ცოტაა ძალიან ახლა 6-3-იანს რო ესვრი თამაშზე რამდენი უნდა ჩააგდო 6-ვეს ხო ვერ ჩააგდე 2-3-3-იანი არაფერი არ არის უნდა ესველო 12 ახლა ჩვენ მიმაკონტროლებდა ეხა არ არის ეხა ბევრად იწვია მაგის დროს აგერ ამას უყურებ და მიყოლებო აცხონები ჩავლეთ ხმა ეს ყველაფერი არის ეს 33 წლის ხარ ხო 33 და ეს არის ყველაფერი ისა იმპროვიზაციიდან გაკეთებული რაც იმ მომენტისთვის ხალხი ნახე ნუ მაგარი აუცარი დრო იყო ხალხი არ ძიმე დრო იყო მაგრამ კალათბურთის თემა ეს რატო არის იცი ამ არა ხალხი მაგრა დადიოდა მაგრამ ეს ამ თამაშზე სასწაული იმიტომ ხდებოდა რომ მოგებული გვაქვს წინა თამაში იმასთან რა ქვია კიორმენთან გვაქვს მოგებული 12 წამში 10 ქულა და მაგ უკვე ხალხი გაგიზდა რა გაროჩი გამოიდგინე რომ აი ახლა უყურე ქუთაისის თამაშს რა რო წააგეს რო თქვი აი ამას ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებთ აუცილებლად ის ფრაგმენტებს და 2 წუთი და 45 წამი იყო და შე 5 ქულას ვიგებდით და აი ეს გამოსვლილი ვარ ყო იმდენი წელი არ გვითამაშია ევროპულ ტურნირებზე ბიჭო ეხა დაანძნელი არის რა რთულია თან ეხა ჩვენ იმისაც რა რომ ბიჭებს ამ ხელა გამოსთან ნუ თან რამოდენიმე თამაში თამაშობენ და სულ არა აქვთ ეს გამოცდილება რომ კაი გუნდებს ეთამაშონ აი ჩემპიონთა ლიგაზე რომ გავიდნენ იქ მართლა ძალიან კაი დონის გუნდები არის რა და რო ეთამაშონ ნაკრებშიც პრობლემა არ გექნება არც მე-12 კაცის და არც მე-10 ან ყველა იქნება გამოცდილი მაღალ დონეზე ნათამაშები ტურნირის ხალხი ძალიან დიდი პრობლემა ვერც მოთხოვ რა ანუ იგებდნენ ბოლოს და ბოლოს დააკლდათ გამოცდილება ხო იმ ამერიკანო რო ბოლომდე ვერ მიიყვანეს ხო და ნაკრებშიც გაკეთდება მე ეს ყველა ხო და ნაკრებში ეხლა ნაკრებზე აუცილებლად თუ რა ვისაუბროთ ეხლა ხო იყავი გიაშენ ხო თამაშებს უყურებდი კი თუ გითხრეს ჩემო ჟურნალისტებმა ეს მოგაზი არისო ბიჭო ესეთ ლეში არა შვილი რო თამაშობს რა ვარ ეხლა ჩემი შვილი ეგერ დადის აქტორიულობდა ეხლა მოედანზე რო წელით კიოდა და რა წელმოტეხილი ამყავო ტაშო აი ხო იწებს ხოლმე აი ნაკრებზე ეხლა ეგ თემაა შედეგი დავდეთ იდეალური მაგრამ ჩვენერი რიკოშეტი გუნდი მეორე არ არის აი პირდაპირ გეუბნები ეხლა ვიცი კალათბურთი მითამაშია და დღესაც თამაშობ. არა პროგრამაა. ეს სერბეთს უგეზაო და ბოსნიასთან აგებ და მერე ადგები და ფრანგებს უგებ და იმას უგებ და ბიჭო რა ხდება შეგიძლია რომ გითხრა და ვერ გავიგე. ანუ ეხა ის იმაზეც იყო ეხა ევროპის ჩემპიონატი ძალიან ჯერ გუნდი არ ყავდა ვაფშე ვერ მოემზადეს ჩათვალე რომ ეგ ხო ანუ ფიზიკო იმის გამო რომ სრული შემოდგომა ვერ ვიყავით ვერცე დამხანაგურ თამაშზე. ვერცე და მე ტურნიკეს ამბავი დაემატა. ანუ მე დავიწყეთ ჩათვალე ფორმაში როგორ უნდა იყო თუ არ თამაშობ ერთად ხო ანუ სათამაშო ფორმაში შევედით ევრობასკეტის დროს და ჩვენთვის ძალიან ძნელი იყო რომ ზედიზედ 2 თამაში იქ იყო რომ თამაში დასვენება თამაში
ანუ და კალენდარი ისეთია. კალენდარით ხო ანუ მაგისთვის უნდა იყო, ანუ ის კი არ არის ყველას ეგუწევს, მაგრამ ჩვენ მოუმზადებლად ანუ მაგისთვის მზად ვერ ვიყავით, იმიტომ რომ ამხანაგურებს და ბოლ ერთი თვე ვერ მოვემზადებთ. ყველაზე მოსაგებ თამაშზე იყავით გათიშულები. აი მოსაგები რომელიც. არა, მაგას ვამბობ, რომ ანუ ესპანეთთან თამაშამდე გქონდა მოსამზადებელი პერიოდი, დავისვენეთ კიდევაც 3-4 დღე ესპანეთამდე. იგივე იყო საფრანგეთს, რაც დრო გქონდა რომ მოვემზადეთ და ეს ზალები აღვიდგინეთ. ყველა კარგი თამაში ვაჩვენეთ რა. შენ ესპანეთს რომ მოუგეთ, მე მეგონა წამოხვიდოდით თბილისში. არა, ეგ ის იყო. არა, ეგ ეხა ისეთი ამბავი იყო. არა, ესპანეთს რომ მოუგეთ, ეგ გამოცდილების თემაში გქონდა, რომ ლიტვასაც რომ მოუგეთ გახსოვს 2017-ში. მე მოდი დავწნარდით, ანუ ამ სკამზე ვთქვით, რომ ეხა შევარდნები და ის არ დაიწყოთ, ავდგეთ ხელი. თუ ხარებს შენ გავარდით გარე და პირველი აღონ ეს იყო პირველი თამაში გახსნის. მაშინ ლიტვასთან ეგრე არ იყო. პირველი თამაში რომ ესე მოიგებ, უკვე იმხედა ყურადღება მოდის. აი ეს პირველი იყო. ისეთი ყურადღება. და მე უკრაინასთან წავა. რა უშავს, კაი. და მე უკრაინასთან წავაგეთ და ბატონგია ჩავშით ჯგუფში მაშინ. და სამთავაზო. არა, მე არა. ვისთანაც უნდა მოიგო, იმასთან ვაგებთ და რო არა აი შენი გადასახედი არის. მოდი გუნდსახეობებში. რა არის ეს ძლიერ გუნდთან თამაში? არა, мотиваციაზე მარტო არ არის, თვითონ ის გუნდი არის კლასიკური გუნდი რა, იცი რას თამაშობს ის. ახალ სურპრიზებს არ რაღაცა ცენტრიდან არ გადააგდებს, ასე სურო არ ესვრის საერთოდ, იმიტომ რომ თამაში და ფინეთისნაირი გუნდი, რომელიც საიდანაც ზურგით რო იდგეს, შეიძლება ასე ესროლოს და მაგრამ ეხლა ხო ის დრო არის რომ წინასწარ კითხულობ, წინასწარ იცი ის გუნდი რას თამაშობს. კი ბატონო, იცი რას თამაშობს, ზურგით რო დგას, არ ელოდები სიტყვაზე, რომ ელოდე ხო რაღაცას ბოლო ბურთები რო ჩავგიგდეს იმათმა გადამწყვეტი უკვე რო უკაჩავდით. ზურგით იდგა კაცი და ახლოსაც იყო ჩვენი ახლა სხვა გამოცდილების მოთამაშე რო ყოფილიყო და მაგის წინააღმდეგ შეიძლება მართლაც მასე ბოლდვისაც რო ჩაუგდო იმან ცენტრიდან, ხო? ნუ ახლა წარმოვიდგინე რანაირად უნდა ბოლო წამი იყო გადააგდო მეტი ახლოს უნდა მისულიყო. უბრალოდ ვარელო იცი რა კითხულობ შეიძლება სატურაზდეთ ბურთს. რა არის ხა მარიო რუისოვი წამოწიე თუ რა ახაზი არა ვიტო თვითონ ხო თქვა დაიღალა მოკდა ეგ აღარ შეუძლია და არა იქ რო შენ თქვა თვითფრენა ვიწყეს მეთქი ვიტყვა მადრები წამოდი რა არა ის სხვა თემაა ნაკრებში იქ გიოდენკაპი არა მართლა ხალხს მართლა ინტერესებს გიოდენის ბერკაპი ბიჭო არა ჯერ ეგერთი ცნოდა რამე არ მოაყოლე არა მართლა გიო არის ლეგენდა დედასკვიცა აი ეგ რომ იყოს ესე რა ვიცი ხა აი მართლა იქ MVP-ია კიდე ისავს ეხარო ჩავა და არა კი უჭველი არა ძალიან მაგარი და რა იმედი გაქვს ტიპი რო გიდგას რა იმაზე ხო ხდები რა ეხა ძალიან მაგარი ბიჭია ის რა მაგარი ინტერვიუ ხდება და შო ზე რომ მოისმით კამერა არა ეხა მართლა ამდენი ხანია მართლა შეაბერდა არა თან არ არსებობს აი სადარ უნდა ყოფილიყო რომ არ წამოვიდა არ მოვიდა და კი ერთი სული აქვს რომ აი კი ოჯახი იქ აყავს და აქ შეიძლება იმდენი არა მაგრამ მაინც არა ერთხელ არ ვთქვია ერთხელ რომ აუ ამას ხო არ გამომატო არა ისეთი თამა ჩვენ აუ იქ რო ჩაკეტეს გახსოვს რაღაც ყვითელი ტაცე რო ეძინა ფოტო ხო ჩაგვიგდო საბუთი პრობლემა რო ხოდა ესპანეთს რო ჩავი ვიზა ჭირდებოდა და ამას არ გაუგე ვიზო ეგონა და ფოტო ხო ჩაგვიგდო ფოტო ჩავიგდო ყვითელი ტაცე აბა ეგ ისტორია შენ უფრო კარგად მე არ არა ეგ ხო ბიჭო თელი გუნდი გაატარეს ესპანელმა მენეჯერმა ვიფიქრა რომ ვიზო როგორც ხებს ჰქონდათ ისე ეგონათ ეს და გააჩერეს ტიპი სადა შენი ვიზა? სადა ვიზა რა ვიზა გუნდი გავიდა ეს დაკეტეს. პატარა ყიდე. გამახსენე. ეს დაწოლი რა ახლა ფეხი ვერ აული კადრები იყო. თუ ესე იგი ლიდერებთან თამაში ვიცით ის რას თამაშობს ესე იგი ჩვენ წინასწარ ვთქვით რომ ხარებს გავდენიდით ეგრე გამოდის. კი ფურია როხას. ანუ სიმართლე გითხრათ ანუ ჩვენ უყურებთ სტილის მიხედვით ეხლა რა ანუ სტილის მიხედვით ესპანეთის შანსი არ ქონდა ჩვენთან თუ დამდგარ თამაშს ვითამაშები და ეგ არის ზუსტად რა, ანუ კარგ გუნდთან ვიცით რას ვეღარ. იგივე ფრანცე, მე ეხლა ცოტა შეიძლება შენდეს, მაგრამ ფინეთთან უფრო ძნელია. თან ეხლა ისინი სხვა აკეთებენ, არა, მაგაზია ისინი სხვა აკეთებენ. ჩვენ ვთამაშობთ მძიმე ხუთეული და მძიმე მოთამაშეებით, სამი თითქმის სამი მაღალი გვიყენიან, მამუც NBA-ში ხანდახან ხუთზე თამაშობს, ეგრე ხო არა? ანუ ეხლა აქ ჩვენთან თამაშობს სამზე. ანუ დიდი ხუთეული თამაშობთ. ეხლა შენ რო იქ ხარ, მოწინავენ გუნდი ხარ, რაზე აწყობ გარედან, ვესროლოთ სწრაფად ვითამაშოთ. ხო. და ყველა ეგრე გვეთამაშება და უფრო ანუ და ეხლა ესპანეთი და საფრანგეთი ეგრე არ გეთამაშება, იმიტომ რომ იმას გონია რომ 5-5-ზეც მოგიგებს.
უერენია. ხო, გონია რომ ჩვენს მაგრები ვართ 5-5-ზე რა. აი ეს იმის დაცვამ პერიმეტრის რა არის მითხარი. არ არის, მაგას გეუბნები. ჩვენი არ არის, ხო ეგა, ანუ ჩვენზე არ არის, ჩვენ თამაშობთ მაღალი ხუთეულობა. ამიტომ რთულია. ანუ ძნელია ეხა სამი როცა არ ხარ მიშვეული და სამი ნომერისთვის ზდიოს შუთერებს, ანუ როცა გუნდში და კლუბში არ გიწევს. მაგრამ სულ ეგრე იყო. სულ ეგრე ყავს, არ ყავს, ანუ მაშინ დაბალი ხუთეულით უნდა გამოხვიდე და რა სწრაფად შეტევაში გაიქცე და მაგის რესურსი არ გაქვს რომ ეხა ვიღა ანუ სკამი, მოკლედ სკამი, ყველა ლაპარაკობს ამაზე რა. ნაკრებს. ეხლა აქ საწყენი არაფერი არ არის და ვილაპარაკეთ ანუ საწყენი არ არის, ბიჭებზე არ არის იქ დამოკიდო, რასაც ვამბობთ, შენს თამაშსაც უყურე, უნდა იყოს ზედი გუნდი, რომ ამ ბიჭების არაფერი ბრალია, ყველას ვიცნობ და საქართველოს სუპერლიგაში თითოეული გამორჩეულია, აბა ჩამოთვალეთ, ყველას იტყვი რომ MVP არის, ანუ რომელი ერთი, მაგრამ ეხლა იმას გამოცდილება აღარ აქვს, რომ წავიდეს და კაი გუნდებს ეთამაშო, რა მაგათი ბრალია, ვარდიშობენ, ზუსტად ვიცნობ ბიჭებს. არც შრომა ეზარებათ, არაფერი დღე და ღამე დარბაში არიან, რა შეუძლია აკეთებს. აი რატისგან მინდა რა ცოტა მე, აი ზუსტად ვიცი რომ ზან მაგრა შეუძლია. ბევრი შეუძლია კი. რაღაცა ისე აქ ეთყობა იქ თვითონ ხო არ ვიცი შიგნით რა. უნდა აი რა არ შეუძლია რატის რა, რა ვიცი შე როგორ შეაფასებ. მე ვფიქრობ რომ ეგეთი სწრაფი, ეგეთი გამცევი, რომ გამოჩნდა ეგრევე ყველა ეგეთი სტილის გამთამაშებელი და ბევრი თამაშის მაგრამ რატისაც ხო ის აქვს სათამაშო პრაქტიკა არა. ეგ არის პრობლემა. თქვენ დროს როგორ იყო შიდა ჩემპიონატში? საქართველოში ერთი გუნდი როგორ არ უნდა იყოს, რომ ითამაშოს და ეს ბიჭები თასებზე ბოლო-ბოლო აქ ჩამოვლენ და აქ მიიღებენ ამ პრაქტიკას. რა გახდა ბიჭო? ეხლა ამ წუთას იმიტომაც ცუდი ამათი ეხლა რა ვასაკში არიან უკვე სპორტისტვის და აი ერთიანად ანებებს ფაქტიურად ყველა თავს და მე რა უნდა გააკეთოს. მტკივნეულიაო. მე რა ბავშვები ყველა არის, მაგრამ გუნდები ჩვენი არ თამაშობენ უცხოეთში, ძალიან ძნელია. ხო და აი ამ შედეგიდან გამომდინარე უცხოელებთან და ამ შავკანიანებთან კონკურენცია გიწევს და შენ პასპორტი არ აქვს, რომ შენ გიწევს ამერიკელებთან კონკურენცია. და შენაგირჩევენ თუ ვიღაც ჩამოვა იქედან, რა ქვია, ნახევარ ფაში, ქუჩაში მოთამაშე. ხო, აქედან გამომდინარე ეს არის ჩემპიონობის ტოპი. აქ რო გუნდს გააკეთე, ქართველები უნდა ათამაშო. კი ბატონო. და ჩამოიყვანო, უნდა უთხრა ხელფასიც მიცე, იმხელა ახლა დიდ სასწაულს ჩვენები არ იღებენ უცხოეთში, რომ აქ ვერ საქართველოს მაინც რომ ყველა თავის ჩემპიონია ყოფნა და ევროპაზე თუ გახდა და ითამაშებ თასებს რა ვიცი. ახლა რა თასებზე ვთამაშობდით 4 უცხოელი იყო, ერთი ქართველი არ არის რა, ნაკრების ხალხმა მაინც რაღაცნაირად უნდა ითამაშონ ეს. ანუ აქია ეხა ეგ უკვე ისეთ პრობლემაზე გადავდივართ, რასაც ამ შიდა ჩემპიონატის ის ქვია რა, მოკოკო არა ეს ევროპა. არა, მართლა ისე რომ მართლა ძნელია წასვლა რა უცხოეთში, იმიტომ რომ საბუთის მხრივ ძალიან ბევრი შეზღუდვაც გვაქვს ეხა იქ მართლა ამერიკელებთან გიწევს კონკურენცია და ანუ ადვილი, ამიტომ ჩვენთან უნდა იყოს მარტო ერთი კი არა, რამოდენიმე გუნდი იყოს, ყველამ უნდა მიიღოს გამოცდილება, იმიტომ რომ ეგ არის ნაკრები მაგით იქნება ძლიერი. აი ძალიან გამიხარდა ეხლა ევროპაზე რომ დავიწყეთ ნება გასვლა. კი, ანუ აქამდე ხო. არა, იცი რა, ეგ ნება უნდა იყოს. პროგრესი არის რა თქმა უნდა. ხო. და აი ეგ ეს არის ხარჯზე ვინც უცხოეთში თამაშობს. ხო, ხარჯზე კი. კი. მაგრამ სულ ვამბობ, აი ნახე, ვარ მაგარი ბიზნესმენი. 2 და 20 გაიზარდე, წაგიყვანს ყველა, მაგრამ ამ პატარა პირველი მეორენობრივმა რა ქნა. ამერიკელებს ვერ წარმოვიდგინე, ახლა არიან დღეში 2000 კალათბურთელი გამოდის მე მგონი და არჩევენ და ის შენ არ წაგიყვანს. არა და როგორ მახსოვს? სასწაული არ იყავი რა. ის დრო მახსოვს რომ მაღლები არ ყავსო, პატარები მაგრები ყავსო და ეხა პირიქით ისწრება. ანუ ეს სხვათა შორის ეს ბულდუიდი ხო არის ამერიკელი. კი, ჯორჯი. ეგეც რატო ურევ ჩვენსავე? ჯორჯი. თამაშმა. ერთი წელი ჩვენთან რო იყო გადაეტოლიგა. არა, ისე რა, ხე იმ დროს ვითვლიდი, ნახულობთ რაღაცა და 10 ქულაზე მეტი სადაცაა გაკეთებული, ყველა თამაში მოგებული გვაქვს. ფინალება გააჩერეს. არა, ძალიან კლასის თამაშია. ეთყობა გამოცდილება არ ქონდათ, ორჯერ ტრავმა ქონდა სეზონის განმავლობაში და სტაბილური ვერ არის. სხვადასხვის მოტეხილი თითით ჩამოვიდა ეგრევე და 2 დღის წინ ქონდა მოტეხილი თითი ჩამოვიდა ჩვენთან რა. აი, ხო. არა ხო და დუდა, აი ეხლა რეებიც მოვყევით რა, აი ეს მართლა ხეზე ხო არ ამოდიან კალათბურთელები, ხო შიდა ჩემპიონატში გვიჭირს, კლუბებში რაღაცა გვიჭირს, ნაკრები გადის და გადის, ხო? გენაცვალეთ. ხო და სულ მიკვირს, რომ ერთი ტიპი რა, მაყუთიანი ვიღაც, აი ხა მე რო ბიზნესმენი ვიყო, რო რა ქნას.
არა, კლუბში რომელიმე ქართულ კლუბში რა უნდა აკრას, ფული არ აქვს რომ ევროთასებზე ითამაშოს. რა დებენ, ტიპები, ორი ხამიკაცია ფეხბურთში. არა, ხო და კალათბურთთან წარმატებულია. და შეიძლება ვერ იმას. ამ დროს კალათბურთი მართლა შეიძლება არ არის და მაგას გეუბნები რომ წარმატებულია და როგორ არ გიგა. ნახო ესენი? მიდი, აბა რა, გიყვარს, არ გიყვარს, მნიშვნელობა რა, შენი თავის რეკლამა მაინც არის რა. სპონსორული რაღაც. გაიყვანე. ვერ იტყვი რომ აი რომელიმე რაღაცა ბიზნესი და რაღაცა არის ამ სპორტთან. აი სპონსორია რომელიმე კლუბი. მაგას ოჯახი რო არ არის და ანუ ეხა ისეთი თემაა რომ ეხა მართლა დაფინანსება ფედერაციისგან რაც მოდის კლუბებიდან და სახელმწიფოსგან ეგ დაფინანსება რო არ იყოს სათვალე კალათბურთში შემოდი არ გექნება იმიტომ რომ ერთ გუნდს არ ყავს დიდი სპონსორი ანუ ხო ინვესტიციების გარე გამოდიან და ყურება ერთ გუნდს არ ყავს რომ ვიღაცა სპონსორი რაღაცას მომატებდეს ანუ ეგ ფული რო არ იყოს და ეგთან ხარ კონდეთ დღეს კალათბურთში შეიძლება ორმა გუნდმა დუდა იტალიაში რო თამაშობდა პატარა ქალაქის გუნდი იყო და ჩავედი ადგილი არ მქონდა ჩავედი და ის ხო და ადგილი არ ქონდა პატარა პიცერიებიც კი რაღაცას აწარმოებდნენ აი ამ ხელა ნახევარი პიცერია იყო და რო შევედით ჩვენ ეს ჩვენი სპონსორიაო დუდა მითხრა ამაში ეს ამ პიცამ რა უნდა ცოტას ყველა რო კრიბავს ქალაქის გუნდია ხო იმ პისტოია თქვათ ხო იქ პატარას იქ გამწვანება აძლევს იქ რაღაცა და მარკეტები რა ჯამში რაღაცა გამოდის და თამაშობენ ეგ არ მაგას ვეძახ თან წარმატებული სახეობაა და რა ვიცი და მართლა აი მაგის კითხვაც აი რა ხელფასები აქვს უბრალოდ აქ დაახლოებით აი ჩვენ ჩემპიონატში ლეგიონერებს ახლა იმ ხელა განსხვავება იქნება დარწმუნებული რა რომ სათამაშოთაც რთულია სხვათა შორის ანუ პროგრესი მაგ ხრივ არის რა ადრე მართლა კარგის ხო ეგ რაც დაიწყო ეგ პროგრამა მაგის მერე მართლა ქართულ მოთამაშეებს და მოთამაშეებს ამოემატა მაგრამ მანამდე ანუ რაც იყო უცხოელი ამერიკელები მოდიან ხო ეგეც პრობლემაა ამას თავის მიზნები აქვს მე ეგ წასწავლდა ამერიკელი ეგეც არის რომ დონეს უგდებს რომ ჩამოდიან იაფასიანი ამერიკელები იაფასი კი ჩამოდიან მაგრამ 25 საკეთებენ ყველა და რა ვიცი მართლა ძალიან მიყვირს რა ეს რო რაღაცა არაპოპულარული სახეობა იყოს რომელიც ეხლა დგავს ნაბიჯს კიდე გაიგებ რა არაპოპულარულის რო იყოს კიდე რაღაც სიტყვაზე ვარ რომ არ მიღირს და რაღაცა თქვა ბიჭო სუიკა ხარ და ფინალურ ეტაპზე ხარ და ესე იგი ნიჭიერი ხალხი ვარ შეგვიძლია რომ დღეს ხო მეტი რა უნდა დაანახო რომ შეგვიძლია ჩვენ ახლა ჩემპიონთა ლიგაში მოხვედრა არ უნდა გაგვიჭირდეს ისა რა ქვია საკლუბოს არაფერი ისეთი გუნდები არა ამ შესარჩევში რომ ქვეშგუში ვერ მოხვდე რა ოდნავ უნდა რაღაცა ოდნავ არა საჭირო რაღაც სასწაული თანხებზე არა აი მოდი რო არ გამოვდაგჩეს ვინმე მირიან ბერულავა რატომ არ ყავს სამიანების როლებიო ანუ რას გულისხმობენ ალბათ ფინალში ყოდა რო აგდებს შუტერები რა როგორც ასე ეხლა ჩვენ ნაკრებში ამოკვეთილი შუტერი მე მგონი ერთ შეხარით აი სროლელი ხო მრავლობიჩის მაგიტო სურო ზუროსის დროდან მოყვე ანუ ჩვენ ანუ ეგეც არის რა ანუ ისინი ფინეთში რო ნახო 10 წლიდან თამაშობენ მაგ სტილს ყველა თამაშო გადმოვა იმან ესროლეს ჩვენ ანუ ზუროსიდან მოყოლებული მაგამდე სულ ვიყავით ცენტრებზე დამოკიდებული სხვანაირი ანუ ეხა და ეგრე რო არ თამაშობ სულ მე ძნელია რომ რა ქვია გაიზარდოს სამიანებს სროლელები რა ძლიერი მაღლები და თამაში იმათ პასი არ მისცე და შენ გადმოხვალ და ძლიერი ეგაც რა ეხა ხო ზაზა თოკო და შერმადინი რო გიდგა სამწამიანში და ეხა გამთამაშებენ რო გადმოვიდეთ და ვესროლოთ ანუ ხო არა მეორე მხრივ ხო მოხსნა კაი მოხსნებიც არიან და თავისუფლად შეგილია სიზბურთს არ გადავარდება შენს როგორ აგექონე ცი აი ეგრე რო გატყობ მე რო გიყურებ ხო კურაჟი დაჭერილი გაქვს იმიტომ აი ბოლო თამაში ხა რამდენი ჩააგდე ხო თქვი წინასწარ აი ყველა ბურთს ესროდი სასროლი შეიძლება არ იყო მაგრამ მაინც ჩააგდე ხვდები ანუ ეგ კალათბურთში ეგრე არის რა ეხა რო წაგივა და მიდის და მიდის ზნო უკვე რა აქ თამაში უყურებდი ხა ზოგს შიგნიდან ასე არ მიდიოდა რომ ჭირდებოდა რომ გარედან ჩავარდნილიყო ბურთები და უფრო მეტი ავიღე ზოგ თამაშებში არის რომ ხელა უპირატესობა გვაქვს შიგნით რომ მეც რო цаრიელი ვარ და შიგნითაც შიგნით ვაძლევ რომ რა თქმა იქ უფრო უპირატესობა გვაქვს რა ამ დროს ჩვენ ყვირი ვართ თუ ხო ანუ იმის ანუ ეგ ის ხო არ არის სამი ქულა кайფია რა ისე გია ხო რა ავიღოთ აბა ეხლა რა ქვია სნაიპერი შეიძლება არ არის მაგრამ გოგა ესრის სამია მამუკელაშვილი ესრის მაგრამ და ესრის აგერ თორნიკემ 5-დან 5-ები გაუშვა ბოლდვინი ეს 4 ბოლდვინი ეს 5 კაცი ესრის მაგრამ არა აქ ლაპარაკია შენერ შუტერებზე რო ახთა ჩააგდოზე ეგ არის ტაქტიკის ანუ შენ აქ რასაც მე უყურებ ეგ არის თავისი მე ყველა უმარტივესი ბლოკიდან ესვრი
უმარტივესი. კი, ბატონო. ისე ბლოკი კაციდანაც ესვრი. ანუ არა ეს ან მაგახდებოდა ამან ფარს მიარტყა თავი მე მაქნა ნახი ეს მიარტყა ეს გახსოვს თუ არა როგორც ხარ გითხრა მე იცი რა არის შეიძლება რომ გითხოდავ ხო შეიძლება თქვენ საუბარი გიჟით არა კალაბიც როგორ შეუძლია თან მოწამლა ერთხელ დიმას საგურამოში მოუგე 10-9 და ის მერე სიძახი საერთოდ გაგიჟდები 10-9 მოუგე სკოლის ეზოში როგორ დანო ერთ-ერთ აი მე იტყუება ბიჭო გაჩერდი მე მაგას შენ თუ დაიჯერებ რა აი არ მე ვასება ის რო იცის ხო მაგრამ მე 10 დუდა ამდენს ვარჯიშობ დუდა ბიჭო გაჩერდი შენ მაგლი ხარ კიდე უთხარია თან იტყუება როგორ თავხედურად დოდა ესე გააკეთე რაფაელა კარევაკეთე და თვა გადაიწიე ხო და მეორე ხელი მომიგო 10-0 ამას ვაღიარებ მაგრამ არ შემაფასა არა მომიგი 10-0 არა ის პირველი 9 ფორი და რო იძახი ბიჭო არა 9 არა თვითონი და დავაწყდი და ერთი ბურთი ჩააგდე ფარს თუ მივარტყავდი ეგ იყო უყურე რა დაემართა გეტყვი გია რა დაემართა რა უყურე ესე გადაიკუდი ბოშები იყო და ბიზიაფლებოდა და მისეუბნებოდა გაფიქრე და გათერთა ვაფშე და ერთხელ წავიყვანე ჩვენთან ბევრებთან შენ არ იყავი მაშინ ვარჯიშზე წავიყვანე მაშინ ბევრს ვეწეოდი და ღოგაზე ხოიცი ხარა ზაზა და ვიცა ერთი ბურთი ღოგაზე ამა რაღაცა მოჭიმა ჩაიკუზა დაიწყო ხელება ფერი და ღოგაზე რა გჭირს შენ ბევრს ვეწევიო და შენ მალე მოვკვდები ეს კაკაკი შეგეთიც ეგრე არისო ნახევარი ტაიმი ვითამაშე საფარებელი არის რა დაფარები ვის დააფარე შეჩემისა ვის დააფარე ბიჭო ბევრს დავაფარე ხარქვეშ ნახევარი ტაიმი ვითამაშე რა ეხა მართლა და დავრეკო ეხა ვისთან აი ვის იყო ეგ რომელი ღოგაძეს გინდა დაურეკო არ ახსოვს იმდე და ჩართულები იყვნენ თამაში არ ახსოვს მე ესე ჰაილაითები გვინდა შემდეგ გადაცემაში 10-9 რა დაიგე შემილია აი ხვალვე გითვალისწინე იქა სუჩი და 0-0-დან გითვალისწინე მე დავიწყე და ხელს თუ ბურთს დაადებ ერთ ხელმაინც მოგებული გაქვს გითვალისწინე ბევრამეში და ნუ მაქვევინებ ყველაფერს წატიში მაინც კითხები დაუსვათ რა ბევრი კითხებია აი სკოლას უნდა მოვაღებდო ჯიკიჩის ცდობას როგორ შეაფასებდით ჯიკიჩი ჩვენერია ხარ ვერ გაი ხან კაია ხან მაგარია ხან ეს ხალხი ესე იცავს არა ჯიკიჩი ჩვენთვის იდეალურია კარგი სტილია თან ჩვენ კულტურას და ჩვენ ქართულ ხასიათს კარგად უდგება ანუ ძალიან პოზიტიურად ვინაგჯებს ყველაზე მეტად ავი ყველა რა პრობლემაა ხო რა პრობლემა ხანი ამდენივე ხან ერთი ხან მეორე აუ დუდა აქვს ესეთი რამე ნათქვა მე აი ხო იცი გაბრასებული მართლა გიჟები ხართ ეს ქართველები ან რაღაც ეგეთ გასახდელში აქვს თქვა მე კი აქ ეგ ანუ თან ვიციო რომ ეგეთ ანუ აქ პირიქით და ის ანუ მე ამბობს რომ რა მიკვირსო მე სერბი ვარ იგივე ხდებაო მაგრამ მაინც გიჟები ხართ ხო ეგეთი ურთიერთობა ეგეთი ტიპი იმ დონის პროფესიონალები არიან რომ აი რომ მოდიან ქვეყანაში დარწმუნებული ვარ წაიკი ისტორიიდან დაწყებული და შედაო ძალიან აი იციან როგორ იციაო ყველაფერს სწავლობენ ისტორიას ხა კუთხეები ყველაფერი რომ იცოდეს ვინ რონაირად მიუდგეს სერბია ჩვენი მეგობარია ჩოგურთელია მოყოლო ჩოგურთელი აქ მუშაობს დიდი ხანია უკვე და გიждდება აქოროზე აქ დარჩა ქალაქეობაც მიიღო და დამბევრი წელია უკვე აქ არის და ჯოკოვიჩზე გიждდება და კალათბურთსაც თამაშობს. ხო, სერბები ხო იცი ხა უმეტესობა სპორტის ქვეყანაა. დიმ, სანამ დასვალ საკომაგო ხალხი ყავს. მომ ერთიც არის მე რა. ერთი არა 7 შენ მოწიე 4 მოწიე. მირთვით და მე ტერმინალი გადაიხადე. თუ არ მოგერიდებოდ მირთვით. ტერმინალია და საკომაგო ხალხი ყავს სტუმრად მეგობრებო და რა თქმა უნდა კომაგთან ერთად უნდა უკომაგოთ, იმიტომ რომ ჩვენი ამიგოები არიან ჯიგრები. მირთვით და ია ნუ დაიწყოს. სვაც დე ხა თამადე ნუ გახდები მოდი რა. უყურე ცოტა ისო სერიოზულად აღაზზე გადავდივარ. ახალი თაობაო, ყოველი ჩვენი რაღაცა ცვლილება თაობის რომელიც არის უპანიკა რაღაც აბარაგოშორება. მაგრამ ეხლა რეალურად მართლა ისეთი მძიმე სიტუაციაა. იქ ევროლიგის ამბავი NBA-ს ისინი ხარიან და შემდეგ სიგში აი დღეს მაგალითად ცოტა სული წარმოსადგენია რა გუნდით გავდივართ, ხო? შენ ხარ არ ჩამოთოს არ დავიწყე ხა ვიცი. ისინი თუ არ იქნებიან თოკო შერმა ისეაც ამთავრებს ნოემბერში გამოაცხადა და გიო მაგარ გაცილებას მოგიწყობთ აი გეუბნები შენ რას გეკუთვნის ისეც კი აი და კარგი მაგარი გადაწყვეტილება მიიღო რომ კი აი ნაღდათ იმიტომ გადაიფიქრა ხო თავი ნახო იმას ვეგონა ხო და აი რას ფიქრობა მომავალ თაობას შეაფასეო ასე ვთქვათ კითხვა იყო ორივე ხო ნუ რა თქმა უნდა თაობის სვლა მიმდინარეობს და ну სწორედ რაზეც ვლაპარაკობთ ეხლა რა ეგ იქნება გამოსავალი რომ ეს ბიჭები ვინც ეხლა კარგი ბიჭებია ის არ არის რომ არ ყავს უბრალოდ მეტი გამოცდილება
უნდათ რომ მიეჩვიონ მაღალი დონის თამაშებს, არა წელიწადში ერთხელ, არამედ ყოველ კვირა ითამაშონ ესეთი მაღალი დონის თამაშები. აი რაღაცით გავს წლების წინ რა ბორაგბები რო იძახდე რომ აი ერთ გუნდი გვინდა. ეგრე არის, ანუ ალბათ ბურთიც იგივე უნდა ვიძახოთ რა. ყოველთვის ალბათ. ხო, ეგრე უნდა თან ძალიან ბევრი ბავშვია ახალგაზრდა წასული ამერიკაში, რომელიც არ ვიცით. ისინი მარტო ზაფხულში შეუულიათ ჩამოსვლა, მანამდე სწავლობენ იქამდე, ხო? ამ ზაფხულში ან ევროპის ჩემპიონატია, ან შესარჩევი, ისეთი პატარა დრო გაქვს. გამოცდა რო დაიწყო ამ ბავშვების და შეფასება, ხო, გუნდს ვეღარ მიყვები. და ამიტომ ვერ გააკეთებ. ხო, ასება იმას გამოცდილება უნდა მიაღებინო. საუნა მიაღებიო გამოცდილება ბავშვებს იქ არიან. თუ არ დაამთავრეს და ჩამოვიდნენ ევროპაში და აქ ითამაშეს სადმე კლუბში ან საქართველოში მაინც ხო უნდა. კი, მან ალბათ უნდა გააკეთეს ესე, კარგად უნდა დაგეგმვა. და მაგათი კემპიონა გააკეთო ცალკე რა, მოახერხო რა და ჟიკი რა ყველა უნდა და ცალკე კემპი რო აი მაგ ხალხის. ო, ეგ ძნელია, იმიტომ რომ კოლეჯის მოთამაშეები ჩათვალი მეც ხო იქ ვიყავი რა და ანუ უბრალოდ მე ანუ იმ პირობით წავედი ამერიკაში რომ ვიცოდი რომ ზაფხულში არავის არ უშვებდნენ, იმიტომ რომ იქ საზაფხულო სკოლები და მოსამზადებლები და ერთი ამბავია, იქ ხო ისი რომ ყველაფერი ისე და ანუ ისე მქონდა რომ მეთქი წამოვალ თუ რა ქვია ზაფხულში პრობლემას არ შემიქმნით და მაინც სულ ყოველ ზაფხულს იყო რომ ჩვენ ჯობია დარჩე და სულ იძახე არა ნაკრებში უნდა წავიდე, ანუ გადაუწყვეტ. ეგ ძალიან კაი იმის არის. ჩვენს ეხლა თორნიკეს მაგალითად გავიხსენებ CSKA-ში რომ ჩააწერინა კონტრაქტში. ანუ შესაძლებელია იგენი, ხო ხტები ეხლა? მოუყომა რომ შენ რა უნდა კეთო? დღევანდელი მდგომარეობით რა შვები? ნუ ჯერჯერობით აველო ანუ ვიცი რა მირჩევნია თან მთელი ზაფხული ხა ამდენი ის იყო ცოტა ორგანიზმს და დასვენებას სჭირდება რა სხვათა შორის ეს თვეს დავიცი და მე გადავწყვეტ საიწავო რა. ხო, ანუ ყველა ვარიანტში კი. ხო, ნუ ეხლა ისე აი გია თქვენ დროს ყველაზე მაგარი თაობა რომელი იქიდან მოდიოდნენ რეგიონიდან. ხო არის ხომ აი ფეხბურთში სულ არის ლაპარაკი რომ სამეგრელო, სამჭედლო რაღაც. აი თქვენ დროს უფრო საიდან იყო? იმერეთი რა. ხო, იმერეთი კი ბატონო. რიკოციკით ესე. ხო, მაგრამ ახლა იყვნენ კალათბურთელები. თვითონ რაღაცა გაქვს შენ. უბრალოდ ჩემ დროს რაღაცა ისე დაემთხვა, რომ ძალიან წამოვიდა ეს რუსები ყავდა, ძალიან ბევრი ჩამოყვანილი და უკვე ამაზე აეწყო და ვითომ აქაც რო გადახედავდი, მართლა ეხა ეთყობა საჭიროება იყო თუ არა, აქაც რო გადახედავდი მაღლები აი შენ ამბობ იმის არ იყოს 2 მეტრა კაცი რო გაიზრდებოდა ხალხს უხარავდა ეხა ქუჩაში აჩერებდნენ ხალხი რა ბიჭი შეამდენ წლისაგან არ ყავდა ეს სიმაღლე იყო პატარები და პატარები ბევრი დაიჩაგრა იმიტომ რომ თბილისის დინამო ერთი გუნდი იყო და 2-3 მოთამაშე უნდა მოხვედრილიყო ეხა რო ვიხსენებ იმეს რა პატარებს თორთლა ვაშაკიძე ეს მერე და მანამდე ხო შენდი ზარიჩეიშვილი და ჩიტო ფიცხელაური და თამაში ხლაზე და ჩიყვად ესე რომ იყო ჩემი წინათაობები ვინც იყვნენ მაგად გარდა დუბლებში ისეთი ხალხი იყო ახლა ნაკრებშიც ითამაშებდნენ თავისუფლად უბრალოდ ვერ იქ ამ ხალხს ვერ მოდიოდნენ რა ძალიან რთული როგორც ფეხბურთში იყო ახლა თბილისის დინამოში მოხვედრა ნუ ახლა ნაკრები იყო და ორი კაცისთვის თან როვერსად ვერ გადიხარ ყველა აქ არის აგერ აკავს ხელის გულზე სულ ყველა ვერ წახალე ბოლდუინზეს გეკითხებია რამდენად გაამართლა შენი აზრითო ამართლებს ანუ ჯერჯერობით ამართლებს რა თქმა უნდა ეხლა ძალიან დიდი წვლილი აქვს რომ ევროპაზე გავედით ის თამაშება ფინეთის თამაშებს რა თქმა უნდა ეხლა საუკეთესო ევრობასკეტი არ ქონია მაგრამ ანუ რაც მანამდე გააკეთა დასაფასებელია ფინეთთან ძალიან მაგრა ითამაშა ორივე თამაში და მნიშვნელოვანი მოგებები დაგვეწერა ხო და ეხაც ანუ ტრამვირებული ჩამოვიდა ეხა მე ხა პირველად გავიგე მე არ ვიცოდი ხო ბევრს არ უთქვი ხა ეგრე პატარ-პატარა ყველა ანუ მესო პატარ-პატარა ათითებოდა ხელი მაგალითად ანუ მაგალითად მე ხო ორჯერ გავიკეთეთ 5 დღე არ ვარდიშობდეთ იქ იგივე მამუ იგივე გოგა სოხოზე ლაპარაკი მაგაზე გაკორი თქვა თორნიკე რო არავინ არ იცოდა ეგრე ევროპის წინ ეგრე წუწუნი რო დავიწყო და ის ცოტა ცუდი ფონი შეიქმნა და ამიტომ ეხა არ არის სალაპარაკო ხო ეხა ისტორია შევქმნით გავაკეთეთ ყველაფერი და ანუ მე რამდენი უბრალოდ მე მასე დამწყდა გული ეხა ასეთი სიტუაციაში ხო და სად შეხვდება შენ მეოთხე ფინალში კიდე ფინეთისნაირი გუნდი მოსაგები მეოთხე ფინალში ესეთი გუნდი შეხვდება სხვა შემთხვევაში ნუ ძალიან ნაკლები შანსია და ფინეთთან კიდე რაღაც ხო იცი მეტი გინდა და მეტი და თანის მაპარა ხო იმან აი მაგერთად იმ მომენტშიც ეხა აი იმან რო გააგდეს ის მაგაზე არა ეხა ხო ნახე შემდეგი ორი თამაში ბურთი ვერ ჩაგის ანუ აი გეუნები იმან რო ჩაგვიგდო სამქულიანი მაგას მთელ ჩემპიონატში ესრო და რა თან ესე ისროლა ბიჭო ანუ 10%-ის არ ქონდას ანუ მაგაზე იყო განხილვაზე რომ
ანუ თუ რისკზე მივდივართ, ეგ მაგას ვასროლინოთ რა ყველაზე. ხო, რა ვერ ჩააგდეს. ანუ ყველაზე და ცენდან, ანუ თან ასრო არც ეს სროდა, ანუ არ არის მაგისტრი. არ უნდა და ბიჭო, სროლა, მაგრამ შეეწენა და აი ეს ეკნა, აი ეს. აი ჩერეშიტი რო ჩააგდო, კიდე იტყოდი რომ სუფთა რა, ჩააგდო, სუფთა. და მაგითი მოვიდეთ ხასიათზე თორე რაღაცა გემართება. მაგ ვიდეოზე ჩანს რომ ანუ თან მაგარი დაცვა ვითამაშეთ, უკვე იმათ შევატყეთ რომ ანუ არა იმათ ბოლოს სამი შეტევა ვაგდებთ, ისინი ვერ აგდებ, ვერაფერს ვერ აკეთებთ და სახეზე შევატყეთ, რომ სხვადასხვა აქაც ეგრე მოუგეთ ფინეთს რა. შესარჩევზე ეგეთი გუნდა გაგვასწრებდნენ 12 ქული და დაკაჩვას რო დავიწყებდით, ეშინოდათ რა და ანუ მე დუხით აგდებდი და ზუსტად მე დაჟე 10 ქულა მოუგეთ აქეთ და ეგ ხდებოდა რა თან იქ ტაიმაუზე ზუსტად ეგ რომ გახსოვთ იქაც ეგრე იყო თქო და მე შეიმენა მართლა შეატყობდი რომ ეხლა ცოტა ისევ მაგრამ შეეშინდაცავ და მანდრაჟი რომ ო ეხლა სპორტული მანდრაჟია სახეზე სუსახეგეთი მახსენდება ხო და უცბად ანუ ეგ რო ჩააგდო აი ხუთივეს ესე მოიშვა და მე გადმოვიდა და ვიღაცამ კუთხიდან რაღაც გაგდადგებული კიდე ჩააგდო აუ რა და იმასთან სამკურიან მაგა ბევრი ჩააგდო კიდე ეგეთი კუთხეებიდან და წარმოვედგინე ხა მაგას და ეხლა შემდეგ თამაშზე გავიდნენ და ცარიელი კუთხეებიდან მაზავდნენ ანუ ვეღარ უყურე მაგას სამი ადგილს არ უგებდნენ ხო რომ ნახე ხო და მაინც 17 ქულიდან და იმათ რო ეგონათ მოგებული დაუკაჩეს და ის ბოლო გადამწყვეტი ის ჰაერში რო არ დაემატებია ხო და აი მაგ თამაშის მე რა რაღაცინებს აქ არეულია ცოტა შენ არ ყოფილი ხარ მაგრამ კითხვა არის კავა კავა რა ხან წერია წაიკითხე რა კავა კაჭეიში კორკმაზე გასახდელში მარტა გალახეთ შენ და ანუ თოკო ო ისე გაიზმარა მეგორი ფათქარია ეს იცი რა სიტყვის არა მე და თოკო არა გოგამ და თოკო გალახეთ ისე გაიზმარა ხო იყო ეხა არავინ არ ამბობს მაგას ხო იყო ასევე შედგო ხო შეხლა შემოხლა იყო და გასახდელში პატარა ინციდენტი მოხდა ეს იმას ხელი ჩამოკიდებული ამას ისა ორი ინვას მივიდა ჩვენების ყალებში ოი დეტალები არ მახსოვს ეხლა მე მახსოვს მე მესმოდა დალია თუ რა სადაც გადაკავ იქ გადა ეგენი მესმოდა მეთქი დიმას დაურეკო ეს ასეთი გათრობ შე კი იმიტომ რომ კარგი თხუბი იყო შეხლა შემოხლა იყო კი გავდა დაკორბარიდებთ თავს მოედანზე მე დავიდე ანუ ხო რა და რატო არ შეყვე ბიჭოს ფელი მოხმარებული ბიჭო არ იყო ძმაო საბაზრო იყო მოგიყევი რა მოგიყვე ბიჭო აი ამდე მოგნები სანამ მანამდე რა მოხდა არაფერი უბრალოდ გასახდელში ანუ ხოჩანდა იქაც რო რა ქვია ავაჟღეროთ ანუ აი ციოს ხელები თონეგეს ხელი ქონდა ხელი ჩამოგიდებული ხო თოკოს ხელი ჩამოგიდებული ბემას რა ქვია გოგას მუხლით ყიოდა და მაგრამ სისხლი უჩქეფა აი ისტორია გაიხსენეს არა უბრალოდ ანუ აი ნუ ეხა იქ არა გააგდეს და გადიოდა ანუ მე ისას გავდედი მაგრამ ანუ მართლა შეურაცხყოფა იყო რომ ხა ჩვენ მოედანზე საქართველოში ხარ და გასახდელში გამოდიო ევროპას უბახსენებს ანუ და მიღիր შენერულოთ ეხლა ხო და რო გავედით გასახდელში იქაც რაღაცა 1-2 სიტყვა თქვა და მე მოყვა კარგია რომ საბაზრო იყო ვიბაზრეთ და აქ წერია რა ეშველება ჩვენ მეორე ხუთეულსა და აღარ ვიმასვიზავ ხა ამაზე რა შევარდო მაგაზე ვისაუბრეთ ეშველება და ერთი გუნდის იმსახურებს საქართველოს მე რა ვიცი 50-ჯერ გავიდით ევროპაზე და ნახევარფინალებში დაგვაკლდა რა გააკეთეთ ერთი გუნდი კაცო რა არის ვერ გავიგე მაგით სახელმწიფოს უყურეთ ეხა როდის იმას იზამს მე ბიჭო უთხარი ვერე რა ვის უთხრავს რაღაცა მოძრაობები არის უნდათ და რავი ნებაზია მაგრამ მაინც ძირითადი სახელმწიფო უნდა იყოს და შეიძლება მე უკვე როცა გააკეთდება მე ბიზნესმენი და ვიღაც არა თემა პრობლემა ისაა რომ ანუ მართლა რაც თქვით რომ სახელმწიფო რო არ იყოს ჩემპიონატი არ გვექნება და აი მაინც ხალხს ამდენი ახლა რო ჩამოვედი ქუჩაში მართლა იმდენი ხალხი ხვდება მადლობები და ის აი მიკვირს რომ ეს აი ერთი ადამიანი ბიზნესმენი არ არის კალათბურთზე შეყვარებული რომ აი მაგეთ მივდიო მაგითო გითხარ კალათბურთი ახლა იცი რომ ის არ არის ხა მოგე ხა რო დაუწერ მოგება ვერ დაგელაპარაკები რა მოიგებ ამას და მოგებაზე არ არის რა სრული ის არის რა რომ საქართველოსის რაღაცას აკეთებ და ხალხისთვის რა ეგეს ქველმოქმედება უფრო გამოდის რა თქვენ არ უყურე ქველმოქმედება კი გამოდის მაგრამ უყურე მეორე კუთხე არის მაგას მეორე კუთხეა კიდე რა ეს ამერიკელები ხო ყავს ლეგიონერები თამაშობენ ამათი გაყიდვის შანსი ხო არის ქართველის გაყიდვის შანსი ხო არის ჩვენ ახლა აქეთ გვინდა რომ ჩამოვიყაროთ მაგრამ დღევანდელი რეალობა არა ეგ არის მაგას შენ ახლა აი შენ ახალგაზრდას რო დააყენებ მაგუნჩი და რაღაცა გააკეთოს საჭვალე მთელი ევროპა იცნობს ამერე წასვლა გაუადვილდება აქ მთელი ცხოვრება აქ არ უნდა იყოს შენ ნაკრებისთვის უხსნი გზას ნაკრებში რომ მე მოვაბრუნო და მოთამაშეთ გაზარდო აქ ახლა იმ ხელაბაზარი არ არის რომ აქ ასეთი კონკურენცია იყოს
აქ უნდა აჩვენო ევროპას, მე იქ ვიღაც აიღონ. შენ ახალს მოიყვან და ეს კონვეიერი აიწყობა და ბევრი მოთამაშე იქნება. კი, უცბად და აი პასუხო. დღევანდელი მდგომარეობა ჩვენი კალათბურთის ლაპარაკობთ ხო კლუბებში. დღეს რომ აღარ იხელფას შემოგთავაზონ. ითამაშება აქ? ხო, ნუ ეხლა რაზე წავალ, არ მინდა უცხოეთში ხო, ხა საქართველოში რა თქმა უნდა ერთი სული მაქვს ხოლმე, აქ როდის ჩამოვალ ხოლმე გაქცევაზე კი არ ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა იქ მარტო ისაც არ არის ხო, ანუ პროფესიონალი ვარ და იქ ვარჯიშიც კარგი უნდა იყოს, ინფრასტრუქტურაც აგიტომ აქ კუთხით გეკითხე. ხო, ანუ ისიც არ არის, კონკურენციაც ეხლა გუნდებს რო ეთამაშები, ანუ უნდა იყოს ეხლა ჩემთვის პრიორიტეტია ხო ის ჯერ მაინც ეხლა რა თქმა უნდა ასაკით პატარა არ ვარ, მაგრამ არც ის ასაკში არ ვარ, რომ წამოუწვე და ეგ მომწონდეს. და ამბიციებიც ხო უნდა კონდეს იმ კლუბს, მარტო ხელფასი ვარ ისეთი გუნდი უნდა იყოს, რომ გახვიდე რაღაც ეტაპი. არა, ეცე რა, მარტო ჩემპიონობა არა, ევროპულ ტურნირზე უნდა კონდეს პერსპექტივა. შენ ევროპასებს მე აქ სად ვითამაშე. ზუსტად ეგ არის, რომ არ არის ამბიცია, არ არის ზეამოცანა, რომ აქედან აქამდე მაქვს, რომ აი ეს უნდა გავაკეთო და გავიდე ევროთასებზე. ხა შიდა ჩემპიონატი და შიდა წრე და ეს ყველაფერი იცით და გასაგებია, გავლილი გაქვს უკვე და ეს არის კითხვა, მე რო გეუბნებოდი, რომ ორიოს უნდა ვკითხო მეტი რა. კალენდრიდან რომ გამოვარდები. სერგი ციგრიაშვილი. ყველა დროის საუკეთესო კალათბურთელი ვინ არისო დაასახელეთ თქვენი ვერსიები. ერთი. საერთოდ, ხო, სოფლიო. ხო, აბა. ნუ ჯორდანია ხო. აბა ვერას მეუბნები, არა თუ გასვი. ჩემთვის ანუ ჩემთვის კობი ბრაიანტი ანუ ბავშვი ანუ ჩემი აი ვთქვათ აიდოლ რასაც ქვია კობი ბრაიანტი იყო და ჩემთვის კალათბურთი არის დაიწყო კობი ბრაიანტი და ეხლა ჩემთვის ეგ არის. თან იმ პერიოდში ეწყობა რა ორივე ესეც იძახეთ რომ მომწონს. მასეთ დროს მაგ პერიოდში ეხლა მასე ვერ იტყვი ერთი შეხებით აღა ყველა ეხლა იტყვის ლებრონს და ლუკა დონჩიჩი რატო ვერ იტყვი? ხო არა ეხლა ამ წუთას ახლა დონჩიც ლებრონზე წინ ვერ და ეგენ სხვაგან არიან ჩემი მაგრამ ის ხალხი თან იმ პერიოდში ესე იგი ჯორდანს რო დაასახელებ აუ იქ უცებ გაგახსენდება მეჯიკ ჯონსონი, ლარი ბერდი, ეს აი ლეგენდა ხალხი 40 წელამდე თამაშობდა მაღალ დონეზე, წარმოიდგინე ეგეთი ცენტრები რა. სტოპტონი და ლამბერდი მეზობლებული იყო ეს და დრიფტიმი რო შეიქმნა პირველად ბარსელონაში შემოვიდა 92-ში. რა გუნდი ის ისეთი გუნდი მართლაც აქედან დაერქვა ოცნების გუნდი და რა. ოცრება იყო. და ეხლა რო ჩაყავს სტუდენტები და უაგებენ და პანიკა და ებრონა გამოვარდა მე მოდივარო. უგებს ხან ლიტვა უგებს. არა, იცი რა, ეგრეც აღარ არის უკვე. ევროპის კალათბურთი ძალიან განვითარდა. აი მეორე გუნდები და ემები შეიძლება ვეღარ მოუგო. ხა მაგიტო დაინტერესდა ეხა NBA ევროპაზე რომიდის ლაპარაკი მაგიტო მოდი ანუ დაასახელი აბა ამ წუთას წინა სეზონში დონჩიჩი ევროპელი იოკიჩი ერთ-ერთი წამყვანები და იანისი ახლა კიდევ ის და არა მაგალითად ანუ 5-ს რო ასახელებ ეხა ვინ საუკეთესოა 4-ს ევროპეიდან ასახელებ. კი. არც მიყავდათ, არც უყურებდნენ ევროპას. საბონის რო წაიყვანეს თავიდან. აი, იცი რა, თვითონ ეზარება თამაში ტიპს რო შეხედავ რა. და პრეს კონფერენციაზე რო იჯდა და პარაძეო როგორ აპირებოდა, პარაძე როდის არის და 4 შაბათს. არა, სახში ვიდა წასვლა რა, პარადი თქვენ რუბერატი ცხეზე დაждდება იქა და დაწავს ქუჩაში ტიპებთან თამაში. ფენომენია ტიპი. აი რო შეხედავ თან რა გია რა. აი ვიზუალურად რო შეხედავ. აი რა ვიცი. არ გავს დონჩიჩიც ორ კომაქს შეჭამს 2 კომაქს და 5 კილო ემატება ტიპს. მე რო არ მემატება 10-ს. შენ სხვაგან გაკდება ზატო. კი, ეხლა რაღაცა დათხელებული იყო ამ ევროპაზე. ეთყობა ბევრი ავარჯიში. აი სივწყალზე რო ხუმრობდით რა. არ ხუმრობდით, რა ხუმრობდით? გადასხმა. შენ ხუმრობ, იყო რეალობა. მეც მოვესწარით სივწყალსაც და უშუქობას და იმასაც უგაზობას, მაგრამ სხვა რა მეტყობა. რა მეტყობა? არ მე ისეში სპეჩით ვებოდი. ისა რა ქვია. აი იმ პერიოდში ან კალათბურთის მერე როგორ გარეთ რაც ხდებოდა არეულობა. ხო ეგენი მოგიწია თავის საშინელება. ახალი აი ენთუზიაზმი ჰქონდათ 100%. ხო აბა სხვა მე გრამ და შენ დარბაში გასროლაც გახსოვს, ვაო. ჭუბი რო იყო, აიცი, გარეთ დაასახელებ ხალხი ვარჯიშზე რომ მოდიოდა იარაღები და ვარჯიშობდნენ მე და საჯებს დაძებდნენ ტრიბუნებზე გარბოდნენ ეს საწყები აღარ მოყვები ახლა ვარეთ დასახელებს აღარ დავასახელებ. შიდა ჩაშლა თამაში? გონია ეგეთი მომენტი. კი იყო, კი. ჩვენ ნოდა ყავდა კიდე ლიზა აზიზოვა. რომელიც იჯდა კამზე? ეს საერთოდ საკავშირო ხო და ბელასტენი რომ მიუვარდა.
ცოტა წავს მოიპარავდა, ცოტა აატრია მაგიდაზე როდი ჭკვაჭე. ლიზა იგებდა თან. ხშირი, ხო ეგ. ხო 2-3 ადრე დაამთავრა. დროებს ამთავრებდა იქ რაღაცებს არიჩო და ქულას, თან კარგად კითხულობდა ბასკეტი. ან კაჩაობა მაგრამ უნდა იგი როდის დააყო პელე უნდა იყო ბიჭო, რას ლაპარაკო, იაშირო დათამის. ან შეიძლება ზოგი გუნდი შეიძლება ბეტერის CSKA ჩამოდიოდა ლიზას ეშინოდა. ხო, არა, ეხა ეგეც თქვი, 5 და 5-ს ხო ვიგებდი თბილისში. ტურები რო გაკეთებოდა თბილისში, ყველა მისოდა რა ქონა წაეგო ძმაო რა. CSKA-საც უგებდით, იმას ჟალგირისაც უგებდით, ყველას უგებდით. დიმას პლუსი რა იყო? მე რასაც უყურებ სამიანებს მართლა ბიჟის ხოდით ისვრის და აი თქვენ დროს დიმა რო. რა გივო სისრაფე მაგარი გამთამაშებელიც მეტი რაღა უნდა. სისრაფე და პას არ იმაშო უყვარს პასის მიცემა. რაც ახლა არა გვაქვს ჩვენ. პასის მიცემა ჩვენთან არ უყვარს. აი, რაც ნაკრებშიც. მეცი რამე ერთხელ ფარში შევიდა ესე. იცი ვინ თამაშობდა ჩვენ დროს კიდე აი ამათ გარდა და ისინი. ესე დინამოში იყვნენ, მაგრამ სტუდენტურ ლიგებს თამაშობდა. ეგრე იყო, მოთხოვნა იყო. მე ხوار უარყოფ დერუგინი, კი, უნივერსიტეტის ეგენი ყავდა. კაპუსტინი, ტუბინი ყავდა, ეგრე ბარადაჩოვი ყავდა. სასახლეში გპ უნივერსიტეტის ფინალი ნათამაშები არ მაქვს, მაგრამ გუნდში ვიყავი. არა, ვიცი რომ შენ არა, იქ იცი რა ხდებოდა, მაგრამ მართლა ვერ წარმოიდგ დღეს არ არის ეგ თემა. არა, უმაღლეში არა გაქვს და ეხლა. აქ იყო აგერ სპორტის სოციალიზაცია. ხელიურო 6 კორპუსი აგერ იყო და. კი, აი აგერ, აქ იყო ეგ თამაში. სუ სავსე ბიჭო, ერთი ადგილი არის. იქ ლის თავის საჯები, სტუდენტური, ანუ ოქსფორდი და კემბრიჯი როა, ხო იცი? ეგეთი თემა იყო, ხო, ამერიკაში გინდა რეალი ბარსელონა, გინდა სელტიკი რეინჯერსი. ეგეთი თემა იყო გპ უნივერსიტეტი. აი ეს არის ხო რა თუ არ მოიგებ დასწრიდა, მაგრამ ჯავახიშვილი ოქსფორდი. გზნობოდა ეგ თემები. ეგერ პირველი კორპუსის დარბაზი. კი, ვანდაც ვარჯიშობდით ხოლმე. აგერ მე-6 კორპუსის დარბაზი. ეს მეერე ეგეს მოსასახლე. ემოციური იყო, ემოციური იყო, ეს თავის თავზე არ ლაპარაკობს. აი ემოციური რა ერთი ვარჯი კირაღა მოკლეს სეთბურთები ოსროლე შეჩემაგინე მართლა აგებინე თამაში. ბრო რა. საგარა დავსდევდა მერჩოდა მაგრაც. საგარა. არა, კაი იყო, მაგარი დრო იყო, მართლა მაგ კუთხით, ეხა დიდი გაჭირება იყო ის ხო, მაგრამ აი არა ყველა პერიოდში მინდა ვახსენო ის პერიოდი, როცა აი ვითარო იყო რა. აი ჯერ გაზეთს უშევდი. რომელსაც მე ვაკეთებდი რა. საკალათბურთო გაზეთი შენახული მაგ 5-6 ნომერი რა. ძველი სტატისტიკების კეთება რაც დავიწყეთ. დუდა. ხელით აკეთებდნენ გვანცა, ნომიაძე და მაკა კუბატაძე. ჩვენ საჯები. პასი ყველა წარმოიდგინე რა შრომა იყო ბიჭო, ეს ანაძე თამაშობს ხო? და იქა სტატისტიკა და კომპიუტერი დათო გიორგობიანმა და ლევან გეგეშიძემ მოილაპარაკეს ერთხელ, რომ პირველ ტაიმში მე ჩავყრიო, მეორე შენ ჩაყარიო. სტატისტიკას და მეორე ტაიმი რო დაიწყო გენაცვალი არ შემაგ ჯერმა დათო აიღო და თვითონ ჩააგდო და არტდა ჩემპიონი. ეხო მოვილაპარაკეთ და ეს ხოჭოს მაგას საქმე გააკეთა მაშინ მაგას. აი მაგ დროიდან არა ბიჭო ისეთი ამბავი ვითარო იყო მაშინ იყო სპონსორები. ეგენი ბიზნესმენები. და მორჩა მის მერე გალადბურთს სპონსორი არ ყოლია. მეგერი თუ თემი იმას ავიძახი რაღაცა. ვითა შემოვიდა ჩემი ხცერებაში ბავშვობა და ჯამლეტა ახალი პერიოდი იყო. საქართველოში არ არის ამ ხელა ბიზნესები და ახლა არ დავიწყებ, მაგრამ ამ ხელა ფულში არიან და ფულიც აქვს და შეიძლება ისეთ რაღაცეებში ხარჯავენ. გუნდის ბიუჯეტი რო თქვა, კალათბურთის გუნდის ბიუჯეტი რო თქვა, რამდენი არის საჭირო? ფეხბურთის გუნდის შეიძლება ერთი თვის ბიუჯეტი ამერიკაში. კაი ვარიანტი აბობ, არა, იმდენი ფულით გააკეთებ გუნდს, რასაც ფეხბურთს შეიძლება ერთ შეკრებას გახარჯო რა. აი დუდა ამერიკაში რო იყოს, თვითონ ისინი კი არ განთავისუფლებენ ხო გადასახადიდან. ისინი ყავთ რა, თავიანთი ინსტიტუტის დამთავრებულები, კაი ბიზნესმენები და იმათ ეუბნებიან აი საქართველოსდან ჩამოყანელი მყავს არც ბოლოს გააცნეს რომ მოდიოდა 4 წლის მერე კაცმა $250,000 გადაუხადა და დუდას რო თამაშობდა იქ. და არ იცნობ და ბოლოს მის დროს ხო მაგას არ შეიძლებოდა რა ეს ხა დაუშვეს. ბოლოს გაიგე. არა, ანუ არ შეიძლება რომ იმ კონტაქტი კონდეს რა ეგეთ. ხო, ათასი წესებია რა და ეხა შეიცვალა ეგ წესი ვაფშე. რა ვაკმაინც იყოს ეგ რა მაგარი ვისაც დამთავრებულია. ხო, და მე მაგათი ზეიმი რა არის რომ ვის დაუმთავრებია. რო ვიცი ამ გუნდის სპონსორი ვარ ერთ-ერთი მოწვეულია თამაშზე, იქ მოუწყობენ დასაჯდომს ისა და ოჯახი იმის გარდა რესტორნის და გულაობის მაგივრად მოდიან იქ შაბათ-კვირას და უყურებენ და შვილებს ეუბნებიან რომ აი მე ამათი სპონსორი ვარ. აი ეს ამ საქმეს ვაკეთებ და მაგალითს ვაძლევ იმას და აი ეგეთი კულტურა აუ მაგარია მე სულ რო არ გაინტერესებდეს და არ გიყვარდეს აი თუნდაც ბიზნესური კუთხით შეხედე
თუნდაც ბიზნესი საჩვენებს, აი მე ამაში ხარჯავ შვილო, იმიტომ რომ ეს საჭიროა ქვეყნის მომავლისთვის. ახალგაზრდობას რო ჭირდება სპორტი, ყველაზე მეტად საქართველოში სხვანაირად რანაირად გაზდი. მარტო სწავლაზე შეიძლება სწავლაც იქ თუ სპორტი არ იქნა დაბალანსებული. მაგიტო ამხელა მაღალი დონე რო აქვს სპორტში. ეხლა მინდა ეს სკოლებშიც ამხელა დონეზეა სპორტი, იცი ძალიან მაგრად, იმიტომ რომ იციან რომ ახალგაზრდა უნდა გაზრდონ ესე. სწავლა და სპორტი ერთად. ისა ეგეთი რამე დიმა შენ გაგიგიან მე აი ხარ უცე ფინალურ ეტაპზე ნაკრები გადიოდეს და იმ ქვეყანას შიდა ჩემპიონატი ისეთი არ კონდეს ვთქვათ როგორც ნაკრებია და სუსტი რა მორბილად რო ვთქვათ ეხლა რა არა მასე არის ეხლა ფინეთის ჩემპიონატი რა უნდა იყოს არა იმათი კლუბები ხო ნორმალურია ევროთასებზე და ასე შემდეგ ნორმალურია მაგრამ ევროთასებზე 2-3 გუნდი ხო აჰა მაგას გეუბნები ესე იგი ევროთასებზე თამაშობ ხო მაგრამ რეგიონალურია ანუ ევროთასებზე ხა ჩვენ ახალი დაწყებული გვაქვს რა არა ეს არ უნდა გაჩერდეს არ უნდა გაჩერდეს რა მაგრამ ვარიანტი ანუ აი რო წააგო მაგრამ რა პირველი ეტაპი არ იმაზეა რომ ეგეთ ტურნირზე გახვიდე და წარმატებულად უნდა ითამაშო რა ეხა იქ რო ვერ გახვიდე და იქ მორჩენილი გაქვს ეს სეზონი იმაში რა ნოემბერში მორჩი ან ჩათვალე ერთი თვის ჯგუფურს დაამთავრებ ჩარჩში და всё და შენ ეს უნდა ითამაშო ნახევარფინალში გახვიდე იქ გაითამაშე მაგაში ვამბობ რომ ანუ მაგას ნიშნავს რომ ევროტურნირებზე რო გახვალ და კაი შედეგს დადებ ეს ნახევარფინალში რო თამაშობ და ქართველები რო თამაშობენ რამხელა გამოცდილებას ღებულობენ ხო და რა უცნაურია რა სწავლენ უცხოეთში მე ახალს აიყვან და აი 90-იანებში ეხა დიმამრა კადრებით ჩართო რა იგივე გაშუქებაც იგივე რეპორტაჟებიც ხო სახელმწიფო ტელევიზიები იყო თორე ხო აშუქებდნენ და მიდიოდა ხო გეუბნები გაზეთს ვაკეთებდით კი და მაგას ვიძახე და როცა მე ცოტა კარგად გაიხდებოდა 8 გვერდიანს ვაკეთებ თან მაშინ ეხა ეს სახელდელივით კი არ არის ინტელექტები და ის გაზეთის დაბეჭდა და მაშინ ხელით ბიჭო ასოციაციები და ისენი რა ქვია ძალიან რთული პროცესი იყო და მე და კახად გებუაძე მანქანით დავდიოდი დისტრიბუციაზე თან უკვე დავიბეჭდებოდა ტირაჟი და სიყვარული იყო ფანატიკური კალათი წარმოიდგინე ეს როგორ არ უნდა დაიჭირო ეს მომენტი ბიზნესმენი რო ხარ აგერ ფეხბურთი რამდენი შემატკივარი იყო ევროპაზე წასული ხალხი რა დღეში იყო ამატესთან ჩარტერები ამატეს და ყველას ეცოდინება რომ შენახარ აი შენ ხარ ამ გუნდის სპონსორი და შენ ამ გუნდისთვის ბევრს აკეთებ და აი ბიზნესმენი ხარ ეგეთი რომ ამაშვები იცი რა ჩვენ უკვე ისტორია დავწერეთ გავედით მეოთხედ ფინალში რვა გუნდში ამის იქით შეება ნახე 4-ი წარმოიდგინე და არა ამაზე მეტი არა მე იცი რას ვფიქრობ შეიძლება ეჭებში ხო არ არიან თქო რა აი არ გამოვა მეოთხედ ფინალში გავედით 8 გუნდში მოხდით ევროპაზე. ხოცა სულ რომ მეოთხეში არ გავხვიდე, ფინალურ ეტაპზე გავხვედი და უკვე გამოვიდა. ფინალურ ეტაპზე ჩვენ ზედ თემა. მეოთხე ამოცემულობიდან სოფლიოზე გათამაშები. ერთი ოლიმპიადაზე. სოფლიოზე 16 გუნდში და ხო ევროპაზე 8 გუნდში. ო, ეხა თემა რა უკვე და წინას ავიწიეთ ეგ რეიტინგებს ვაგე მე მაგას დიდად არ უყურებ ხოლმე, მაგრამ რეიტინგებში წინ წავედით გავფრინდით. ბიჭო, უყურე, აი ბოლო თამაში რო იყო ფრანგებთან თამაში ისე მე რა უთხარი აი ნოდარეთის იყო მე მგონი როიცახე აი ფრანგები გადაგვირე მე უთხარი ფრანგებს უყურე მე ისლანდიას უყურე ყველა თამაში მოიგეს არა მეთქი ის შეიძლება ჩეულებრივად ესპანეთზე არ მეთქვია მართლა ეხა ვიტო არ ვიცოდი და სამურამოში ვიყავთ იცი რა ესპანეთის გინო შევიშალე თავს ესპანეთი ვიტო თან მე წამოვდე კი ხო თამაშითან ბიჭო არა რომ მივხვდი რომ უკვე თემა ეს იგი რომ მივხვდი უკვე რაღაც ხდებოდა უკვე რაღაც თემა დამეწყო რა და ჩვენ პლანშეტში უყურებდით ეს სახში და ასწრებდა რა ბოლოსში რო შევედით მეთქი აი მაგარი შანსია რომ მაინც მეთქია გაიქცევიან ესპანეთთან მაგრამ მე რო გადავხედე კიდე ხო ეხა ამ თამაშზე ფრანგებზე ვამბობდი ამას რა ყველა რომ მეგორი გარშემო მეუბნებოდა რომ აუ ეხა ფრანგები გადაია უკვე მეტი რაღა უნდა გავაკეთოთ ხო უყურეთ არ უყურებიათ ეთქობა ეს წინა თამაშები რა და თან ჩვენი კურაჟის ამბავი ეხა ჩვენ ბოსნიასთვის არ ბოსნიაზე რომ მოგვეგო შეიძლება ვერ გავსულიყავით მეოთხედ ფინალში და იქ პოლონეთი ხდებოდა პოლონეთთან ასეთი ესენი პოლონეთი და ასეთ გუნდებთან ხო იცი აი როგორც ფინეთი ამ ტიპისა მაგაზე გადავიდეთ სპეციალურად ჩვენ ანუ ეგრე მე-8 ფინალში ისე ვიყავით რომ ანუ ვინ შეგვიძლია ერთი თამაშია და ამიშო ხო ეგრეა მაგრამ ზონით მაღალ გუნდს უფრო ვეთამ უკრაინას რატო ვერ ვეთამაშებით ხოლმე პოლონეთი უკრაინა უხერხული რა თამაშო ცხოველები არიან აი ამაზე ეგრეა არა იგივე ჯანის ხალხია აი ხო გეუბნები რა. ხო ზოგს აგრაც ახლა ბოსნიას ჩვენაირ სტილს თამაშობდა, ანუ უფრო ერთი სტილის ჯახია ხოლმე რა და.
არა, ერთი რამე არ მაგრამ იქ მეორე ფინალში ვის შეხვდებოდი, უკვე მართლა საფრანგეთი იქნება თუ ის. მოდი, რაღაცა გავიხსენოთ, და ეხა იმას აღარ ვლაპარაკობ, რომ ევროპის ჩემპიონს ეხლა მოუგებ. აი მანამდე რომ გავიხსენოთ, ვისთვის გაქვს მოგებული, ხო? სერბეთი. ორჯერ. ეგ არ შეიძლება, ხო? და იმ ბერძნებთან წაგება კი დღემდე მახსოვს რა. ლიტვა ორჯერ, იტალია. იტალია, ესპანეთი უკვე ორჯერ. ესპანეთი, არა, ხო, ანუ ეს ისტორიაში იწერება, ამას ხო ყველა იგებს და ამბობს, რომ ეს ამას აკეთებენ ესენი რა და ეს იმას მართლაც ამბობს, ეს ამერიკაში მიოფანტულია მართლა პერიოდულად იქედანაც მიგზავნიან ხოლმე ვიდეოებს ყრიან და ამას უნდა ერთი კაი კემპი რა, აი კაი შეკრება, კარგი ის რომ და სუცაიტნოტში ვარ და დრო არ არის მო. რომ მაგი ეგ გაკეთეს რა. ოი ხა ისე. პრობლემა ეგ არის რა. არის მე როგორც ვიცი უნდათ ეხაც, მაგრამ კაცმა შედეგი უნდა დავდო ეხლა შემოწმების და იმის თავი არ ამაქო რა. ეხლა მაგას უნდა გითხო. კი ვიცი რომ აქ სალიათ ხა შემოგთავაზოთ რომ ეს როდოთ მეთქი, მაგრამ ეხლა რაღაც შენ პრაიმში და ეს პრაიმში. აუ ხერხული ის არის რა. ნიჩია? ხო. თქვი, ხო ალბათ. არა, ნუ ახლა შენ უფრო მაგას ხდებოდი მე მგონი ვიდრე ეს. კი. მე ეგრე მახსოვს არა, რა. ხა ნახტომით ძირითადად ნახტომი მეხმარებოდა მასეც როლაში. მას მაღალზე თუ არ ხდები, ბაბა წარმოიდი როგორ აგდებენ ისე. მაშინ იქნები რაღაც ის მაშინ სწრაფი. აი ის უნდა იყო იმარო ჩააგდო. არა, გარშოკივით ესწავლა, ბიჭო, გარშოკით კვანჯა. არა, რა ხარ ესე დაწედებული იდგა და გადააქვსერა ესე და მოგმოდა თამაში. აი მაშინ ეხლა შენ. არა და ნახტომიდან სრულად ინდა როცა პიკებიდან ესური მაღალზე რომ შუტში ნასროლი გაქვს? შუტის დარბაზში. იხავი, არა ის ზეთკა ის ბადერო არის, ბიჭო. ვერაცე? მე რა ლაბარაკობ, 500 თავიდან ბაძელია მაგაზე მიჩვეულ თუ არა ხარ იქ გაგა. ხო და რო ეჩვევი და ის რო გიწერს დიალოგის რო და кайფო ბერე და არა ეს არის მე ხარ ეს ეგრე სასროლი აპარატი ერთი ზაზასა აქვს. მაგას გეუბნები, მაგას გეუბნები, მე და ეს დავდი ორ წუთი კაცო. კი, ამიყოლია და იმ დღეს მივამკი. 6 საათს ვუწვაგდებ ერთ საათში. ვა, ბევრი ეს ერთი 40 აგეღლება ხელია, ვარასო. ბიჭო. ო, არა, მაგრამ თვითონ ეს მუღამი აქვს, მაგარი რამეა. ო მაი გადი. და კაია, აი ბავშვების განვითარებისთვის ხა ეგეთ დარბაზია. კარგია. მაგრამ მაინც ის როლები როცა ის სამუშაო, მაგი თამაშის აუცილებელია. როლებიც ეხა ეგეც კარგიადაც. და ეს უბრალოდ ავტომატიზმზე გიყენებს. პრაიმში დიმა და მე როცა გოგი თამდილაშვილთან დავდიოდი. ეს ფასამოგეცია, გადაიწია რა. გოგი თამდილაშვილთან დავდიოდი, მე და ილო ლონდარი. ბიჭო, არ მინდა, მაგ გავიგე. ერთად დავდიოდით, მე და ილო. იმ დღეს ლონდარა და ეს ერთად იყო, ლონდარას მეგობარია ბავშვობის. ერთად ლონდარას ისეთ რა ვიდეო ჩააწერინა, იცი? ეხლა ლონდარაზე მინდა კიდე თქვა რა. ლონდარა მიგო. სტატისტიკები ჩვენ ჩემპიონატის ტიპი წლებია და ძალიან გამიხარდა რომ იქ უკან დავინახე. კი, რა, ისე საკმაოდ გამიხარდა რომ სიკაცია. უჯიგრესი ბიჭია და მინდა აქ მოყარა და არ მოდის. ნუ კაი. ანუ ხო აი ნაკრებში დაუმსახურებლად აი ვისაც რამე მართლა დაანადვილია შეხვალ საიძე ვინ როგორ თამაშობს არა მაგაზეც არის ახლა ხალხმა არ იცის აქ და იქ ვარჯიშებზე იმ ხელა საქმეს აკეთებენ ეს ბიჭები ამათ სპარინგი ხო უნდა ის უნდა შეიძლება მოედანზე ისე არ უწევს თამაში მაგრამ იქ ერთმანეთში ხო არ ითამაშებენ 2-2-ზე და პოზიტივი გუნჩი იქ ჭირდება გუნჩი და იგივე შრომობს რასაც ესენი ყველა ეხლა ხელი ატყობს იმ ის ჭირდება იმისთვის ხო ყველას უნდა ხო და რა ვიდეო ჩამიწერა იცი თან ისეთი არა არ უნდა ისეთი მუღამია ყისმათი მოხსნეს რომ იქ ვარჯიშებზე დარწმუნებული ვარ ეხლა მაგრა იმაშება ამათ ბურთის მოხსნის მუღამია სასწაული პატარა ხელსაავლის ბურთს იღებს აი იყო ხო ეხლა უცების გამახსენდა ხალხურებზე რომ დავდიოდით ისე ვეთამაშებოდით სასოფლოს პაულა იყო იქ არა აი როგორ მიყვარს ო შენ და პაულა ხო ცოდით ერთმანეთს იმას არავინ არ ყავდა ისეთი რა იქ და ესენი 4 ხუთი იყო და რა ნაწალუცი მიდიოდა ის სუეს რომ ვიცებდნენ გაუშვედა ხა ეს მაინც ისეთი გუნდი იყო ჩვენი რომ პასებს ადლებდა რა ისეთი მაგარი თამაშები იყო აი ძალიან ისეთი დრო იყო დიდი მადლობა დუდა ამ პასუხისთვის იმიტომ რომ მესმის დიმასთან ახლოს იხარ და მაინც გერიდება და ესე იგი მე უფრო პრაიმში ბევრად მაგარი ვიყავი ეგრე გამოვიდა დრამატურგულად ისე წაიყვანა საუბარი რომ თემას ცვლიდა ხა რა საკვირველია და ავტომატურად მის უპირატესობაზე არ მეტყველებს ეს რა ისა გისახებს ძუძუები შენ ძუძუები შენ რასი ჩემ ჯერ ეგერთის 15 კილოგრამი ვიკელი ის ხავდა ის ამბარცუმა
შორი გამარჯვება. ნახე. ნახე. საბრინასო ყვავილები ვაჩუქებდა და მეოთხე სადუყურებდი. ძუძუ ესიტო. და ვიღაცამ დაუწერა საბრინასთან ახლა რომ მიხონდა თვალებში ჩახედა შევიდა. ეგრე. ამბობ მე აი კოლორიტია ტიპია გიჟია შეულები. მოვიდა დრო. მოვიდა. ეს კი რაღაც ერთი კითხვა იყო მან და ის არ დავსვიდა რატომ მერეგებს? რაი. რომ მოჩებით მაგას მერეგებს. რაი. მინიშნება იქნებოდა. ხო. ეხლა გადავედით. უნდა გამოვისვით ეხა რაღაცა ერთად ყველა. ერთ წამი თან თქვი რომ მე არ თქვი რომ გენიალური თამაში მოვიგონე. თამაში გენიალურია, მაგრამ იდეა ეს ჩემი იყო. აი ამის. ეს აბა რა თქმა უნდა ავაზაკობა ყველაფერი შენგან მოდის. მოდის. თავი მოდის. კალბურთელი არ გიკიდია რა, ვიდო? ო მაი გადი. ეგ ნუ მე და შენ და არა, ლონდარას ვიდეო არ მომაყოლეთო. მიდი გისმენ. ლონდარას ვიდეო, ლონდარა მე ძალიან მიყვარს და იმანაც ის რა და იმანაცაც და ვიცი რომ შენს მაგ კარგად არის განწყობილი და ეს მეუბნება რომ მე მთელი ცხოვრება თამაშობ ლონდარასთან, მე შესვლები მქონდა და რაღაც ფაით კალათბურთში დავდიოდი ეგეთი ტიპი. ვინ არის კალათბურთში დავდიოდი? ლონდარასთან ვიდეო გაიჩით რომ ეს მეუბნება თავის წელზე მელაპარაკება რა. სკოლაში დავდიოდი ერთად. ბატონი გოგი დანდილაშვილი ძალიან საყვარელი კაცი. დამთელა და კარგად იყოს. ნუ კაი, მეუბნება რომ არ იგუგლება ეს თველი რაღაცა იტყუები რაღაცები და ლონდარა დაიყენე გვერდზე. და ლონდარას ტექსტია, რა ოქრო კაცი არის უბრალოდ. მე თუ რამე ვიციო კალათბურთში მისგან მაგრაცავი. რა ოქრო კაცია პროსტა. მე ხო არ ვამბობ რომ მიმიწვიეს ნაკრებში ასაკობრივები შესვლებში ვიყავი კარგი. რასო ვიცი კალათბურთში ამბე. ამან განმავითარაო. შესვლებში ვიყავი ძალიან კარგი. კარგი ეს იქით მე დავწოთ. ისტორია ასუხს გაგცემ შენ მაგ სიტყვების გამო და მოკლედ ჩემი მოფიქრებული შეგვიძლია ნოდო? რა შეგვიძლია? რა იყო? რამე შეატყე სახე? კაცმა მანიშნა 1 2 3 ეთერში ხარ. მოკლედ ჩემი მოფიქრებული თამაშის დრო დადგა, ჩამოხრჩობანა. ჩვენ როგორც იცით, კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშები გვაქვს ხოლმე და ჩამოხრჩობანა იქნება ძალიან კარგი. ამ შემთხვევაში დიმა მოიფიქრა. სახელი არ მოწოს, მაგრამ ჩიო, წავა. თვითონ ბავშვობის თამაშია. შენ ეთყობა უშუქობა არ გაგიულია, მაინც ბრიჟოკი ქონდა. ისეუბნება ჩემი და იმიტომ მე სალიარკას ვისხავდი შუქი რო ამეთო. ესე კი ცირკშიც მუშაობდი ავტომატურად სალიარკას თუ ისყავდი. ცირკის გამოდიოდა, ნომრები ქონდა კი. მაინც ახლა გადმოვიტან სულ დაფალს. აბა, მატუკის მოფიქრებულია. სასიკვდილო ნომერი ქონდა. აუ რა სასიკვდილო ნომერი. გამხელა სიტყვა. ეს არა, ეს რა, ამხელა. ეს არის შენი მოფიქრებული, ეგ არის რა არასწორი თუ დიმა რა დუთხარი და რა გააკეთა. აი, მართლა გაუსკდეს პლანში ფეხბურთის მოედანია. შენ თქვი ერთი და იგივე უნდა განმეორდეს სამჯერო. ეხლა რა მაგრი არა, ეგრე არ მეთქვა. აუ, თუ არ გეთქვას უნდა მუსო. ეხლა თქვა რა თქვი? მინიშნება. აუ, სპორტს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი. არა, უკვე მიხვდა ეს უკვე. რა, ბიჭო, შენ თქვი და ეხლა ცნობილი всё ვიცი უკვე. ცნობილი ფრაზა, რომელიც ქართულმა ხალხმა აიტაცა. როგორ? ერთ-ერთი ისეთი ცნობილი ფრაზაა, რომელიც უახლახანს ქართველმა გულშემატკივარმა აიტაცა. რომელიც სპორტსმენის არის? ხო, რა თქმა მიხვდებით მე. აი, მე დავაი, ასოები შეგვიძლია. სპორტსმენის. არა, გუკა ამის იდეა იყო და გამეორე. ხო, მოვიყავდი რა პოლიტიკოსი. სამჯერ შეიძლება გულშემატკივარმა ქართველმა ხალხმა აიტაცა, კი ბატონო, გულშემატკივარმა. აბა შეგვიძლია წამზომი ჩეითო. კი, რამე ასო. რავი, ეხლა. უნდა თქვა ხმოვნებით უნდა დავიწყოთ. ანუ იგივე. არისა. რა, იგივეა? ანუ სამი. ო, გამიფუჭა იმენაც. არა, მიდი, კაი, გააგზელე. შენ თვითონ მითხარი გარეთ, მე ვამბობდი რომ ერთი დავწერო თუ და არაო. აი, შო. სამიო. აი, მიდი, რა გინდა მინიშნება არის. მიდი. რა დაწერეთ? ი. ეს მე ვთქვი. შენ თქვი? ნუ თვითონ თო გაარტყი. კი, კაცო, კარგია, ჯერჯერობით სამიანები მიდის თხრაშ. მესამეც რო მოგეყვანა. ყველა გამოცნობაზე იყოს ეს მუსიკა. ვაიმე, ნუ და რა საშინელო სასმელია. პაციენტი ხარ ჩვეულებრივი. აბა შემდეგი. კი, რამე ასო. ბატონო? კი. არა. არ არის. ჩამოისვა ერთი ჯოხი. დაწერე იქ რა ასოები რა გვერიოს მე. არა, უნდა შეგიშალოთ ხელი ეგრეთ არის. ასე? მეგობრებო, დრო. ბატონო? არ არის. ამჯერად არ არა, მე ვიცი და ეხლა ვეღარ მოგეხმარ. არა. ვაიმე, ნუ და. აბა?
ასოები არ ახუნე. რაღაცა ცოტა სიტყვის მინიშნება ის. მეტი მინიშნება არ იქნება ეხლა. შე 5-დან 200. ეხლა 100 რო გაარტყა, ეგრევე მიხვდებით თუ არა შეიძლება ვერ გაარტყა. ისეთი ასოები. მიდი თქვი. აი ისეთი ასოები რო მე ხო პრინციპში ამ მეორეთ რო იყოს დაწერდი, ხო? რასაკვირი არის აგერ. რა თქმა უნდა, აბა ეხლა თაღლითი კი არ არის. ესთან დამაბნეველი მუსიკა. რა? აქ თანხოვანი. შენ რა მონღერლები ხართ მარტო იაო რო იძახი. რაღაცა ისეთი ასოც უნდა იყოს ეხლა. ამე ჭომა რაღაცა თქვი. ბიჭო გირჭო. აჰა. დასრულებულია. გულშემატკივარი თამაშის დროს არა წერე რამე თამაშის ხელობის დროს ყვირის თუ რა არ ვიცი კაცო რა ვიცი ეს მეკითხები ახლა ნახე მაგას ყოველთვის ყვირიან ხოლმე ნებისმიერ სიტუაციაში ბარემ თქვი რა კი დუდა ასო ბარემ თქვი და დაეხმარე აჩუნდი შეჩემისა ტვინი თავის ხალა აგვეხარა არა გვინდა რო პირდაპირ იმას და ასე პირდაპირ არა ეგრე არა ძალიან რთულია ძალიან დაჯექი რა ბატუკი რა შეგვიძლია უკვე წამზომით ჩავთოთ ამდეს ვეღარ დაგეხმარებით რა პილოტ მიხედავ დიდი სიყვარულისა დუდა თქვი ალფავიტ და ნებისმიერია მაგარია თუ ეხა მინდა რომ მოვიგო და მეორე ბიჭო მოვიგე ჯერ ბევრი დრო გაქვს ასოები თქვი რომ მოვიგო ბარჩიმასთან ძალიან აქტიურია აი უიყოს ბატონო არის თუ დასტადაძე სამი ქულა რაღაც სიმღერა გამახსენდა. რაღაცა იუ. გაჭირ. How are you? ბიჭო. კარო, აი ამას რა ევოსება ეს დახმარებები. რატო მიანიშნე? რავი, იუ წერია შეჩემ. მიდი. დუნანანა დისტინანი დუნა. ვუ არ არის ვუ და ჩამოხსი. არა, უკვე ფეხებიც გაუკეთეთ. ეს რა არის? ბაწარი უნდა ეხლა. ეს რაღაც სული შენ ურწყავდო და შენ ვითომ არ იცის ეხლა. მიდი რომ თქვი, ბიჭო. დუნანანა დისტინანი დუნა. არჯერა რო ვერ გამოისვა. მოიცა. წამსო ვიზავები ახლა კიდე გააქვს შანსები 100 თქვი რამე. დიმა შენ ის არის გააკეთე წამსობის. ახლა გაჩვით ვერ უყარ ნახე. არ თქვა რა რა არ მინდა. ტვის დუურევ ხალხს ფიქრობენ. იმიტომ რომ ხელი შემშლელი იყო. დუდა. არ არის ესე ამა გავახსოვ თამაში. ბაწარი. წარ ბაწარ. აი ბიჭო რა გევასება. აი ბავშვობაში არ ვიცი შენ ალბათ ყველაზე მოუსვენარი ბავშვი იყავი რა. პოპულაცია დადიგარი. და სიტყვა რო ისი მე უფრო ადვილი როა ეგეც ახლა. ეხლა ხო ხვდები რომ სამივე ერთი და იგივეა. No. თავიც ეხლა დაგჭათ 1 2 3 4 ბევრია ჯერ. სამი ქულა. აბა მაშინ ერთიას თუ გავარტყით დანარჩენს მე იყვი რა ეს თუ გაარტყავი? ხო დაიძახეთ რა თქვი მან? რა თქვი? არა. იმან ის გიჟი. არ არის ჭუ არ არის უკვე აბა ისე თუ გაარტყიო ეს რატანია შენ თავი და ესეთი რა? ბოდიში რო ჯოხი უნდა ჩამოხატო შენ გამოსირებულ რა დაუხატე რა? ბოდიში რო კუბიკებია. რა გააკეთა ნახე უკაცრავად რო არ ვარ ლადო გუდიაშვილი. ბიჭო გუდიაშვილი არა ჯოხი და ესე ფეხები და ხელები. ახი არა კიდე კარდიოგრამა და ის გამატარებინი აქან ახლა. ბ არ არის ესე იგი? არ არის. თუ რო იყოს კრემო. ბიჭო, ფ იყოს, ფ. შენ თუ რამე მიანიშნე, ეხლა მივანიშნე არა ისავე. არა სემიჩკა ფ გა. მაგე? ფ. თუ დასანაძე სამიკულა. ეს ვინ თქვა ეგ? არ ვიცი, ვინ თქვა. შენ თუ ეგ არის ბიჭო. გამო. ეს თქვა ტორნიკე შეგელია. fuck you. არა, სამჯერ ეგ არის. ეგ ამასაკეთო ეგ. მე უთხარი სამი არ გინდა ხო? მაგაზე იყო კითხვა. ეთახვები თუ არა თორნიკეს? კაი ის იყო. ეთახვები თუ არა? მაგიტო ეთახვები თუ არა თორნიკეს საჯების კებაშიო და აღარ და ეგ ვინ თქვა და ეგერ არის ეგ კითხვა. ეხან რო ვარ ხო? ეთახვები? ეგ არ სხვა რამე ვთქვი. სამჯერ მითხრა შეცბობა. შენ ახლა ასე დაწერდი აქ რა მეგონა. არა მე მანდ იმიტომ ვერ მივხვდი რომ კიდე ვიღაცებსაც მიაყოლა და 3-ზე მეტი უნდა ყოფილიყო. არა ეგ იყო არა
სამობით ხო ჩვენი გამოთქვა. ფინალი რო იმსაჯა, იფსაჯი იყო. ხო და აგერ არის კითხვა. გია, აგერ არის მაი კითხვა ზუსტად. ეთახმები თუ არა თორნიკე საჯების შექებაშიო ესე უწერია. ძალიან ცუდად საჯობდნენ და ვეთახმები. თან ის კანადელია. აქ ევროპული ის არის ის არა და მე მაგარი ერთ-ერთი საუკეთესო საჯი ყოფილა იქ კანადაში. ჩვენ ძალიან მოგვიჭირა. თან სასტუმროში ჩემი ახლობლები რო იყვნენ და შევედი არ ხელები ყაბატყუბის ხმა გავიხედებოდი ერთი 20 ხელი ქონდა მოხვედრილი. მაგრამ მოგვიჭირა. ასე რომ გამოვიწეროთ. ასე რომ გამოვიწეროთ ლაილა. რა უნდა 60-ში ალექსი დავითაშვილი რო თქვა. ცხოვრებაში შეიძლება ერთ-ერთი სუფთა ვთქვათ. ხო არა. გამოვიწეროთ ლაილა ის YouTube არხი და დავალაიქოთ ვიდეო. იმა ვერ ამბობს ლაიქს და ისე გია ჩვენთან 90-იანებში საჯობა თქვი ეხა რომ დავით აღმაშენებელი უნდა ყოფილიყავი ხამარ-ხანჯრი. მიდედავათი. სწორი იყო, არ იყო ყველა ვარიანტი ის ვიდეო. აუ ისეთი ამბავი იყო, ისე მოლოდინდა რომ გაიქცა ტრიბუნაზე მაგას რა დამოვიწყდა. მოდი. გაეკიდა ორივე გუნდი, ბიჭო, ხო შეიძლება ერთი გაეკიდოს. და ესე კიბეზე სექტორი ხო არის გორიცასთან და ჯამლეტის ოთახშია ვარ და ჯამლეტი. არა ეხა მაგაზე არის რა ზუსტად მაგი საჯების ისიც ამის გამო ხო მე საჯებიც აღარ მიდის არავინ ამ საჯებზე ესეთი რაღაც რო იყო კაცო ბავშვებში იქ მიუშვებენ ისეთ საჯებს რომ შეიძლება წელს არ იცოდეს მაგრამ ბავშვებში მიდის და იქ შობელი გადმოუხდება თუ მე მაგ საჯეს ერთხელ სკოლის ჩემპიონატი თუფსალიო მისული ვიყავი და ედის რა კი მაგიდეს ბიჭო შობელი როალის მოშვები თამაშობ. აი მეთო მეცეს რო დიხომ რა ხო იცი? არა. აი ამომიტრეა და ზედა. რა თქო, დაწოჩებული ხო არა გაქვთ ერთი ბიჭი. ეს აღარ მისულხარ. არა, ამასაჯებ და თუ ნახარ, აი 8 წლის ბავშვები დარბოდნენ ბიჭო. და ხო იცი რაღაც რა გაიგო და თავი. მეგონა რომ გაიგო. ერთო მოდელა ი ჯარი მე აუსტენდი ჯარი მე. რა ჯარი მას ეყლეო აგედა დამიწა. მე კი ხო თავი და ყურესაული ვისენ წახი მე. შენ თოკე ლორნიკეს მოწი. ვიჯი სათურია. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს გეძახით, იმიტომ რომ ჩვენ სწორია ბიჭები ხართ. მე და გია ძალიან ბევრი წელი გაქვს გავლივი ერთად რა და სიყვარულით გიხსენებთ სულ. კალათბურთს გავუმარჯოს ხალხო. კალათბურთთან დაგვაკავშირა მე და გია და დუდა ძალიან მიყვარს და ვუქომაგოთ კალათბურთს და ყველა ქართულ სპორტს და საერთოდ უქომაგოთ ყველა. ხო რა და აქ რაზეც ვისაუბრეთ, რაც არის მოსაგვარებელი ეს გულწრფელად გულიდან იყო რა თქმა უნდა უნდა გაკეთდეს რა საბოლოო ჯამში რა. ხალხი მორჩებიან ეს ბიჭები, ცოდ ხან აკრებმა ასე უნდა გააგრძელოს და ეს არის ერთ-ერთი წამალი. თუ გუნდი არ გვეყოლა, ერთი მაინც მინიმუმ ვაუ. არაფერი არ გამოვა და მე აუ ვერ გადიან და წავა ის სამოწოლილია, გაიგე, იქ უდევს სეიფი და სამოწოლილია და მეისტრეს მეზა ყველა მეისტრეს მეზა. რა ვერ მოუგეს. უნდა რა შემოგვიდა. ნონდა რა? მეისრე. მეისრე რობინ ჰუდ. ისე მთელი არა, ოჯახი. მე და მეისრე. მთელი ოჯახი სპორტსმენები ხართ რა? არა, მთელი ოჯახი. ეს ყველაფერი რაც არის 100% სახელმწიფოსისაა ყველა. სპორტული აბა და წავში განწერულია. რაშვაშია სახელმწიფო კლუბებთან და ან კარგი ხალხო, მადლობა. თანამედროვე ოჯახი რო არის რო რა იფშეთ რაც უნდა და ეგ არა. ამათი ოჯახი ახლა რა თქვა ეხა არ ვერ გაიგეთ. ვერ არის, ვერ ფიზიკურად. ესე იგი მამა, შვილები, კალათბურთელი, მეუღლე, სპორტსმენი, ხელბურთელი, ფრენბურთელი. ხელბურთელი. ყველაფრისტია. ხო. ბავშვი რა განწერულია წარმოდგენილი და რა თქვა ამან ეხა რო არისო თავისუფლება იზრდებიან ბავშვი, კიო, მაგრამ განწერულია ეგო შანსი არ არისო რა. თქვენი ორივეს მაჯა კვადრატში ძმაო. მესამე მოდის ჯერ კიდე. მესამე კიდე? ძმა მისი. ძალიან კარგი. ეხა ჩამოვიდა და ითამაშებს საქართველოს პირველობას 3 წელი მადრიდში ხო იყო. უი, გადასარევი. ეგ არ თვითონ ეხა გავიგე. ხო, რა მაგარია, სადა? კოლეჯისთვის მომზადებს, კაი კოლეჯში წავიდეს. ეხა საქართველოს პირველობას ითამაშებს, სკოლა უნდა დაამთავროს, რომ ამერიკაში წავიდეს, ესე ვერ წავა და მაგიტომ. როგორია? უცებ გამიხასიათებს. სხვანაირია, ანუ ჯანი რამე სხვანაირია? გამთამაშებელია. შუსტრიაკი. მარცხენა, ანუ რო ნახო, მარცხენა გამთამაშებელია, კი. ეგ თავი ხო თქვი, კიო. არა, ნუ ეხა ასე მან სხვა გზა არ არის. პირველი მამაშვილი ლაილაიში. მატუკები ესე როგორ თქვი მამაშვილი ბაღაშვილი ეგრევე იქწავედი. თავიდან აცე გარიქნება ცუდი ესე რო ისოზე რა. დიოდა. მამა ჩემთან თამაშობდა ჯემალ ბაღაშვილი კალათბურთს. ხადაო. ხო ჯემალ თამაშობდა და მამა ჩემი თამაშობდა. მაგეთე. ბატონო ჯემალ გელოდები. რა გია? მაგარი გულშემატკივარია გია. აუ სპორტი. გია, მე ვიყავ ერთ-ერთი პირველი გადაცემებში ევროპაზე რო გავედით და ისე შემოვარ და დავინახე იქ დარბოდა მაგარი. ეგ პარკეტი არ ჩამოწერ. კაი ბოდიში. მადლობა.
გია დუდა ძალიან დიდი მადლობა წარმატებისთვის რომ ველოდებით შენ ახალ კლუბს და ჯიგარი ხარ დუდა მადლობა. მოკლედ ჩვენ დღევანდელი ეს ლაილაი დღეს ამით დავასრულოთ და დიდი მადლობა რომ გიყურებთ საბაჰე და აბაჰო ერთ კვირაში ისევ დავბრუნდებით. გეხვეწები ჩემაგირო თქვი ასტამანიანა რა და ასევე მინდა შევპირდი იმ ბიჭებს და რო არ თქვა შანსი არ არის რა. თიულურის ჩაკვრებზე? ისაკანი თიულურის ჩაკვრები? არა ეცაბი და აი კლაჩ ვე არის ეგეთი გვერდი კვარტო კალადაბურთისენი აქვს. აი ეს მაგათგან წამოვიღე და ეს ბიჭები უნდა მეხსენებინა კინაღამ დამავიზნა მართლა. დიდი მადლობა და რა ვიცი. წარმატებები თქვენ. წარმატებები თქვენ. წარმატებები ნოდარ. წააგე დღესაც. უნდა შეჭამო სულ. შეჭამ რა დავიქო. მოხსა. ეგ რა თქმა უნდა.